ადამიანი იწყება ღირსებიდან და მას მხოლოდ საკუთარი ღირსების გავლით შეუძლია ჭეშმარიტად გააცნობიეროს თავი ამა თუ იმ ერიშვილად. Ქართველობა არ არის ბიოლოგიური მოცემულობა. Ეს არის ნება იყო ქართველი. Ნება კი რა ინდული ღირსების ფენომენია და მე თუ არა მაქვს ის რამდენიც არ უნდა ინებოს ერმა თუ ბერმა მე ვერც კაცი ვიქნები და ვერც ქართველი მერა მამარდაშვილი ისმინე ადამიანო საქართველოს ნატოში გაწევრიანების გრძელვადიანი დაპირებები გრძელდება. ბუქარესტის სამიტის გადაწყვეტილება გულისხმობს იმას, რომ საქართველო გახდება ნატოს წევრი სახელმწიფო. ამის შესახებ ალიანსის ლიდერმა იენს სტოლტენბერგმა პრემიერ-მინისტრი ირაკლი კობახიძესთან ერთობლივ ბრიფინგზე განაცხადა. ამასთან სტოლტენბერგმა ნატოს მისიებში დაღუპული ქართველი ჯარისკაცებიც გაიხსენა და ქვეყანას ალიანსისთვის გაწეული სამსახურისთვის მადლობა გადაუხადა. პრესკონფერენციის შემდეგ კი ირაკლი კობახიძე ნატოს მაღალჩინ ინოსანსა და მის დელეგაციას ოფიციალური ვახშმით გაუმასპინძლდა. გარდა ამისა, საქართველოდან გამგზავრებამდე სტოლტენბერგი სალომე ზურაბიშვილსაც შეხვდა. ცნობისთვის იენს სტოლტენბერგის სამხრეთ კავკასიაში ვიზიტი გრძელდება. მან საქართველო დღესდღეობით დატოვა და სომხეთში გაემგზავრა. Vladimir Putin მარჩევნებში გამარჯვების შემდეგ წითელ მოედანზე შეკრებილ მოქალაქეებს რუსეთის შემადგენლობაში ყირიმის დაბრუნების 10 წლის თავი მიულოცა. ძვირფასო მეგობრებო, გილოცავთ დღესასწაულს ყირიმისა და სევასტოპოლის რუსეთთან გაერთიანებას. რაც შეეხება ნოვოროსიას, დონბას, იქ მცხოვრებმა ხალხმა მშობლიურ ოჯახში დაბრუნების სურვილის შესახებ გამოაცხადა. მათი სამშობლოში დაბრუნება უფრო რთული, ტრაგიკული აღმოჩნდა, მაგრამ მიუხედავად ამისა ჩვენ ეს შევძელით, განაცხადა რუსეთის პრეზიდენტმა. Შეგახსენებთ, რომ რუსეთის ცესკომ არჩევნების საბოლოო შედეგები გამოაქვენა, რომლის თანახმადაც მოქმედმა პრეზიდენტმა ვმების 87.28% მიიღო და რუსეთის პრეზიდენტი მეხუთე ვადით გახდა. Recep Tayyip Erdoğan-მა Vladimir Putin-ს საპრეზიდენტო არჩევნებში გამარჯვება მიულოცა. Ლიდერებს შორის სატელეფონო საუბარი შედგა, რა დროსაც Erdoğan-მა კიდევ ერთხელ დაადასტურა თურქეთის ერთგულება და სწრაფვა ორ ქვეყანას შორის პოზიტიური ურთიერთობების გაღრმავებისკენ. თურქეთის პრეზიდენტმა ასევე მზადყოფნა გამოთქვა რუსეთ-უკრაინას შორის სამშვიდობო მოლაპარაკების პროცესს ხელი შეუწყოს. LGBT პროპაგანდის წინააღმდეგ კანონპროექტი საკანონმდებლო ორგანოში მიმდინარე კვირაში დაინიცირდება. ამის შესახებ ქართული ოცნების აღმასრულებელმა მდივანმა მამუკა მდინარაძემ განაცხადა და გაეროს განვითარების ფონდს მოუწოდა. კარგად გაერკვეს რეალურად რა აქტივობებს აფინანსებს საქართველოში. ტრენინგები ჩატარდა თბილისი პრაიდის ორგანიზებით და გაეროს განვითარების ფონდის დაფინანსებით, რაზეც პრაიდის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ რუსული დეზინფორმაციის წინააღმდეგ ტარდებოდა სემინარი, ხოლო გაეროს განვითარების ფონდმა თქვა, რომ მათ დააფინანსეს სემინარი, რომელიც უმცირესობების უფლებებს ეხებოდა. სინამდვილეში კი სასაუბრო თემა ფსევდოლიბერალური პროპაგანდის დაცვა გახლდათ. მოვუწოდებთ როგორც გაეროს განვითარების ფონდს, ასევე სხვა ორგანიზაციებს კარგად გაერკვნენ რეალურად რა აქტივობებს აფინანსებენ და რაში იხარჯება ჩვენი მეგობარი პარტნიორი ქვეყნების გადამხდელთა ფული, იმისთვის რომ მაგალითად არატრადიციული ცხოვრების წესის მქონე ადამიანების უფლებები არ ავურიოთ LGBT პროპაგანდის მავნე შედეგებში, განაცხადა დინარაძემ. დასავლეთის მიერ უკრაინის ომის დაფინანსება გრძელდება. ევროკავშირის საგარეო საქმეთა მინისტრების საბჭოს სხდომაზე ევროპის მშვიდობის ფონდიდან უკრაინის სამხედრო მხარდაჭერისთვის დამატებით 5 მილიარდი ევროს გამოყოფის თაობაზე საბოლოო გადაწყვეტილება მიიღეს. ამასთანავე გერმანია და პოლონეთი 26 მარტს ჯავშან ტექნიკის კოალიციას გააქტიურებენ, რომელიც უკრაინის მხარდაჭერაზეა მიმართული. ამის შესახებ პოლონეთისა და გერმანიის თავდაცვის მინისტრებმა განაცხადეს. უკრაინის სამხედრო დახმარება ზე
საუბრობს ჩეხეთის პრეზიდენტი პეტრ პაველიც, როგორც ის აღნიშნავს, უკრაინას ახლა ჭურვები ესაჭიროება, რაც ევროპამ სწრაფად უნდა მიაწოდოს. უახლოეს მომავალში ევროპული კომპანიები შეძლებენ აწარმოონ საჭირო რაოდენობის საბრძოლო მასალა ევროპის ქვეყნების მარაგის შესავსებად, ასევე იმისთვის, რომ დაეხმარონ უკრაინას, აცხადებს ჩეხეთის პრეზიდენტი. Ორი გამორჩეული საარჩევნო წელია, მაგრამ დემოკრატიულმა სახელმწიფოებმა დეზინფორმაციასთან საბრძოლველად მეტი უნდა გააკეთონ. ამის შესახებ ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა ენტონი ბლინკენმა განაცხადა. მისივე თქმით, დეზინფორმაციის საფრთხის წინაშე დგას შეერთებული შტატებიც, კონკურენტები რუსეთისა და ჩინეთის სახით, სხვადასხვა სოციალური თუ ხელოვნური ინტელექტის საშუალებებით ქვეყანაში დაბნეულობის და პოლარიზაციის გამოწვევას ცდილობენ. ჩვენი მოწინააღმდეგები დეზინფორმაციის საშუალებით ამერიკის დემოკრატიული ინსტიტუტების დისკრედიტაციას ახორციელებენ, აცხადებს ბლინკენი. Ჩვენ მზად უნდა ვიყოთ თავდაცვისთვის და გადავიდეთ ომის ეკონომიკის რეჟიმზე. Თუ გვინდა მშვიდობა, უნდა მოვემზადოთ ომისთვის. Ამის შესახებ ევროსაბჭოს პრეზიდენტმა შარლ მიშელმა განაცხადა. ისივე თქმით, თუ ევროკავშირი რუსეთის წინააღმდეგ უკრაინის მხარდაჭერას არ გააძლიერებს, შემდეგი სამიზნე თავად იქნებიან. ამისთვის კი ევროპელ მაღალჩინოსნებს მოუწოდებს დასავლეთში გაყინული რუსული აქტივებიდან მიღებული მოგებით უკრაინისთვის დამატებითი საბრძოლო მასალები შეიძინონ. ისრაელის თავდაცვის სამინისტრო ღაზაში ალ-შიფას საავადმყოფოში ჩატარებული რეიდის შედეგად ჰამასის 20 მებრძოლის ლიკვიდაციის შესახები უწყება. რეიდისას აღმოჩენილია იარაღი და ფული, რომელიც ჰამასისა და პალესტინის ისლამური ჯიჰადის მიერ ტერორისტებს საავადმყოფოში მიეწოდებოდათ. ამავდროულად ჯო ბაიდენსა და ბენიამინ ნეთანიაჰუს შორის სატელეფონო საუბარი გაიმართა, სადაც მხარეებმა რაფაში არსებული ვითარების შესახებ საუბრეს. ცნობილი გახდა, რომ რაფაჰის სამხედრო ოპერაციის გეგმების განსახილველად ისრაელი ვაშინგტონის მოთხოვნით ოფიციალური პირების გუნდს გაგზავნის. რეგიონში არსებული ჰუმანიტარული კრიზისის ფონზე გაეროს სურსათის სააგენტოს ინფორმაციით, ღაზის მოსახლეობის 70% უკიდურესად შიმშილობს, ხოლო ჩრდილოეთ ღაზაში მასობრივი შიმშილობა გარდაუვალია. ჩინეთის პრეზიდენტი სი ძინპინი მაისის დასაწყისში პარიზს ეწვევა და ქვეყნის პრეზიდენტს ემანუელ მაკრონს შეხვდება. ამის შესახებ ინფორმაციას გამოცემა პოლიტიკო ავრცელებს. მათივე ცნობით, სი ძინპინი საფრანგეთში ვიზიტი ორ ქვეყანას შორის არსებული დიპლომატიური ურთიერთობების 60 წლის იუბილეს ემთხვევა. თუმცა ეს შეხვედრა წინა წლებთან შედარებით ნაკლებად სადღესასწაულო იქნება, რადგან ჩინეთმა რუსეთის გამო ევროპასთან ურთიერთობები გააფუჭა. ამასთან, როგორც აღნიშნული მედია იუწყება, პეკინი შეეცდება ევროპა დაარწმუნოს, რომ 2024 წლის იანვარში დაგეგმილ შვეიცარიის სამიტზე რუსეთიც მიიწვიონ. წინააღმდეგ შემთხვევაში აღნიშნულ ფორმატს ჩინეთი ბოიკოტს გამოუცხადებს. სამშვიდობისა, ეთერშია სოლიდარობის დრო TV4-ზე და გადაცემას გაუძღვები მე დავით ახვლედიანი. ჩვენი დღევანდელი გადაცემის მონაწილეები არიან პარტია სოლიდარობა მშვიდობისთვის გენერალური და აღმასრულებელი მდივნები მიხეილ ჟღენტი და თემურ მაისურაძე, რომლებიც პირდაპირ ეთერში მოსკოვიდან, რუსეთის დედაქალაქიდან გვერთვებიან და ასევე გადაცემაში ჩვენ სტუდიაში ყავს პარტიის სარევიზიო კომისიის წევრი პოლიტოლოგი ირაკლი უბილავა. მოგესალმებით ირაკლი. მოგესალმებით. ასევე მივესალმები ჩვენ სტუმრებს, რომლებიც მოსკოვიდან გვერთვებიან პირდაპირ ეთერში. პირველი კითხვით გადავალ სწორედ მათთან, ბატონ თემურთან, აღმასრულებელ მდივანთან. ბატონ თემურ, გესმით ჩვენი? მოგესალმებით, მოგესალმები ტელემაყურებელს. ბატონ თემურ, თქვენ დელეგაცია იმყოფებოდით
და უბრალოდ იმყოფებით რუსეთის დედაქალაქში მოსკოვში და მონაწილეობას იღებდით რუსეთის საპრეზიდენტო არჩევნებში. ეს პრინციპში თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ საქართველოსა და რუსეთ შორის არ არის დიპლომატიური ურთიერთობები, შეიძლება ითქვას, რომ პირველი პრეცედენტია, როცა ქართულმა დელეგაციამ საერთაშორისო დამკვირვებლის სტატუსით მიიღო საპრეზიდენტო არჩევნებში მონაწილეობა. მოგვიყევით, თუ შეიძლება, დელეგაცია რა სტატუსით და ვისი მიწვევით აკვირდებოდა რუსეთის საპრეზიდენტო არჩევნებს? კი ბატონო, ნამდვილად რომ ეს იყო პირველი, რომ თქვა, ასეთი ჩართვა საქართველოსი იმ პროცესში, რასაც ქვია რუსეთში საპრეზიდენტო არჩევნებში საქართველოს მონაწილეობა დამკვირვებლის სტატუსით, ჩვენ ვიყავით პოლიტიკური პარტია „სოლიდარობა მშვიდობისთვის“ ჩართული რუსეთის ცენტრალური საარჩევნო კომისიის მიწვევით და ამავე დროს სამოქალაქო საზოგადოებრივი პალატის ეგრეთ წოდებული მოწვევით. დანიშნული ჰქონდა ორი მოწვევა პარალელურად. ერთი მწერლობა, ეს იყო თვითონ ცენტრალური საარჩევნო კომისიის მოწვევა და მეორე მწერლობა სწორედ საზოგადოების მხრიდან. ჩვენ მოწვევით დიახაც, რომ პოლიტიკური პარტიის სტატუსი, ჩვენი პარტიის სახელით ყოფილი ჩამოსული და ვაკუპირებული მთელ პროცესს 15, 16, 17 რიცხვი. მოვიარეთ ფაქტიურად, შეიძლება რაც შეიძლება მოგესწრო ამ დროში ქალაქ მოსკოვის ძალიან ბევრი უბანი ყოფილიყავით ეგრეთ წოდებულ სადამკვირვებლო ცენტრებში, საიდანაც ხდება მონიტორინგი ძირითადი პროცესი ელექტრონული ზედამხედველობა, რომ ითქვას, სადაც საზოგადოება შეუძლია თვალყურე ადგილებს ყველა პროცესს, სადაც მიდის პირდაპირი ჩაწერა ყველა საარჩევნო უბნის და ნებისმიერ მოქალაქეს შეუძლია ნებისმიერ დროს გამოითხოვოს კონკრეტული ჩანაწერი კონკრეტული უბნიდან ყველა დროისის მონაკვეთი, რომელიც მას აინტერესებს. ვიღაც მას შეიძლება მაგაში ხოლმე მხოლოდ დაწეროს უბრალოდ განცხადება და ნახოს რა ხდებოდა ამ ათონ საარჩევნოზე იმ დროს, რომელიც მას აინტერესებს. ერთ სიტყვით, რისი ნახვა შეიძლებოდა ამ დროში, ჩვენ ყველა პროცესს დავაკვირდით. საინტერესო იყო, რომ რეალურად რეგისტრირებული იყო მოგეხსენებათ 112.3 მილიონი ამომრჩეველი და შეიძლება ითქვას, რომ ძალიან დიდმა უმრავლესობამ 67%-მა, 70%-მა მიიღო არჩევნებში მონაწილეობა. აქვე მინდა ხაზი გაუსვა ერთ საინტერესო დეტალს, რომ საარჩევნო პროცესი მოიცავდა ხმის მიცემის ყველა ვარიანტს. ერთი, ესე იგი, მოქალაქე შეეძლო ხმა მიეცა ბიუჯეტის მეშვეობით, მეორე მას მიეცა ხმა ელექტრონული მოწყობილობის გამოყენებით და მესამე ეგრეთ წოდებული ქსელური შესაძლებლობებით, რასაც ქვია ონლაინ ხმის მიცემა, რომელსაც გამოიყენება მობილური აპლიკაცია. თქვენით, რომ მობილური აპლიკაცია ეს არის უკვე ცალკე თემა და საინტერესო იყო ის, რომ გამიჯნული იყო მობილური აპლიკაციით მიღებული ხმები ჩვეულებრივი დანარჩენი ვარიანტებისგან. ესე იგი, მობილური აპლიკაციით შეიძლება მოქალაქეს მიიღო მონაწილეობა იმ შემთხვევაში, თუ ის რეგისტრირდებოდა როგორც წინასწარ, როგორც ესე იგი ელექტრონული ვერსიით ხმის მიმცემი, ანუ რეგისტრირდებოდა მისი სიმბარათი, ტელეფონის ID, რომლიდანაც ის აპირებდა ხმის მიმცემას და შესაბამისად აქ ზედმეტი ხმის ან არარეგისტრირებული ისგან სატელეფონო სისტემიდან ვინმეს ხმის მიმცემა არ შეიძლება. ხადი, აქ გაყალბების სისტემა იყო გამორიცხული, ცნობილია, რომ 20,000-მდე ცდელობა იყო სისტემაში შეხტების, მაგრამ ერთ-ერთ შემთხვევაში ესე იგი ეს ვერავინ ვერ შეძლო. ანუ სისტემა არის ძალიან კარგად დაცული და ერთი დეტალი ალბათ, რაზეც მინდა ხაზი გაუსვა, რომ მიუხედავად აი ამ განსხვავებული საარჩევნო სისტემის, რომელიც ერთმაშად ქმნის ძალიან მოქნილ საარჩევნო პროცედურების სისტემას, ამავე დროს იდენტიფიცირება პიროვნების ხდება ერთი და იგივე სისტემით, ანუ ეგრეთ წოდებული ჩვენ შემთხვევაში ვთქვათ, საქართველოს
იუსტიციის სახლებს წარმოვიდგინოთ, რომ მოქალაქე გადასპირადების მოწოდებით იუსტიციის სახლს გავეთ დადასტურებას და იუსტიციის სახლიდან ღებულობს დავწერთ დადასტურებას, ხო? აი, დაახლოებით რომ წარმოვიდგინოთ ეგეთი მოდელი. საარჩევნო სიები ჩატვირთულია, ესე იგი, უბრალოდ გადაეცემა ჯერ ცენტრალურ საარჩევნო კომისიას, ცენტრალური საარჩევნო კომისიიდან ეს ამორჩევლების როდღან სიები გადადის ელექტრონულ ვერსიაში, მაგრამ ნებისმიერ მოქალაქე შეუძლია აირჩიოს, რომელი უბრალოდ სურს მას ვისეს ხმა. Და იმ დროსაც კი, როდესაც არჩევნები უკვე პროცესშია, შეგიძლიათ მაგალითად რამოდენიმე საათით ადრე, ვიდრე თქვენ ხმას მისცემთ, გადაიტანოთ თქვენ ეს ხმა მაგალითად სხვა საარჩევნო უბანზე. ან მოითხოვოთ ეგრეთ წოდებული გადასატანი ყუთის, როგორც ელექტრონული გადასატანი ყუთის, ანუ პორტატული გადასატანი ყუთის მიტანა თქვენთან ბინაზე, ასევე სტანდარტული ტრადიციული როიტყვან გადასატანი ყუთი მოითხოვოთ, რომ მისცეთ ხმა მაგალითად ცენტრალურ გამხმარებელს. საბოლოო ჯამში, ესე იგი, ყველა დღე, რომელშიც მიმდინარეობს, რომლის დროსაც ხდება ხმების მიღება, ყველა ჯამდება და ყველა ხმის მიღებული ხმის პაკეტირება ხდება დღის ბოლოს და არჩევნების დასრულების მომენტში, ანუ როდესაც 17-ში 8 საათზე დაიხურა ყველაფერი, ხოლმე მერე მოხდა ხმების დაკვრა. ისე რომ ჩვენ ვაკვირდებოდით ამ პროცესს, აი როიტყან რა ვიცი მე, ონლაინ რეჟიმში ჩვეულებრივი მისვლით გასაუბრება ქონდა მოქალაქეებთან, საუბრობდით თუ რამდენად მნიშვნელოვანი იყო მათთვის, რამდენად მოხერხებული იყო საარჩევნო სისტემის აი ეს მოდელი, ქონდათ თუ არა მათ რაიმე ინფლები სისტემასთან დაკავშირებით. ამავე დროს, როდესაც ჩვენ ვესაუბრობდით საარჩევნო კომისიის წევრებს და მათ შორის მათ თავმჯდომარეს, აღმოჩნდა, რომ ისინი იყო ყველა ძალიან კარგად მომზადებულები. ანუ ფაქტიურად მათთან შეიძლება ტექნიკურ საკითხებზე საუბარი, მათთან შეიძლება საპროცედურო ნებისმიერ საკითხებზე შეიძლება საუბარი, რადგან იყვნენ ძალიან ძალიან კარგად მომზადებულები. აი, რო ეთქვის ადამიანი გვინათებს სულ და ჩვენთანაც მალახა ხოლმე კომისიის წევრებში ეგეთი მომზადების დონე და აი თან ეგეთი მსაუბა არჩევნების მიღების, ჩატარების და როგორც დასრულებისა და შეჯამების. ისე რომ პირველად მე ვერც ტექნიკური მხრიდან ვერ შევამჩნიე ვერანაირი ხარვეზი ამ სისტემას და ვფიქრობ, რომ დღეს მსოფლიოში ალბათ არ მოიძებნება ქვეყანა, სადაც ყველა მოდელი არის კომპლექსში ერთად თავო. კი ბატონო. ბატონ მიხეილთან გადავალ კითხვით. ბატონ მიხეილ, სოლიდარობა მშვიდობისთვის გენერალურ მდივანთან. რუსეთ-საქართველოს შორის დიპლომატიური კავშირების გაწყვეტის შემდეგ პირველად მოხდა, რომ ქართული დელეგაცია იყო ოფიციალურად მიწვეული ამ არჩევნებზე საერთაშორისო სტატუსით და ასევე ცნობილია, რომ ძალიან ბევრი ქვეყნის 129 ქვეყანა თუ არ მეშლება მონაწილეობდა დამკვირვებლის სტატუსით, ანუ ბევრი წარმომადგენლები იყვნენ. ამავე დროს რუსული მედია საშუალებებით გავრცელდა ინფორმაცია, ან სიუჟეტებიც გავიდა, რომ სწორედ ქართულ დელეგაციას, თქვენს დელეგაციას ძალიან ესე დადებითად შეხვდნენ, როგორც მასპინძლები, აი ბატონი თემურიც საუბრობდა ახლა ცესკოს წარმომადგენლებთან საუბარზე, და ეს განწყობა ჩანდა, რომ საქართველოს დელეგაციის მიმართ იყვნენ ძალიან კეთილ განწყობილები. თქვენ რა შეგიძლიათ უშუალოდ, როგორც ვიცით, არაერთ უბანზე მიიღეთ მონაწილეობა ამ დაკვირვებაში და ასევე თქვენც გიწევდათ სხვადასხვა უბნებზე გადაადგილება. თქვენეული შეფასება როგორი იქნება რუსეთში გამართული საპრეზიდენტო არჩევნების? მოგესალმებით ბატონო დავით, მიესალმებით აღმოსავლელ მაყურებელს. დავიწყოთ ჩვენ დელეგაციასთან დაკავშირებით. არა მარტო ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში, არამედ უბნებში ამორჩევლები, კომისიის წევრები, დამკვირვებლები, ნეტრალურები, პარტიები და თუ ასე ვთქვათ, იმ კანდიდატები და ვისაც წარმოადგენენ მათი დამკვირვებლები, ყველანი ერთხმად ძალიან დიდი სიხარულით, ძალიან დიდი ემოციით ხვდებოდა ჩვენი დელეგაციის გამოჩენას. ჩვენთან ერთად მოძრაობდა, ჩვენ ერთად ვიყავით საფრანგეთის და იტალიის დელეგაციები იყო და როცა ჩვენ უხსნიდით სამი ქვეყნის შერეული დელეგაცია და საქართველოს ვახსენებით, მინდა აღვნიშნო განუჩევა დასაკისა, გავჭო დასაკისა და სქესისა ერთნაირად იყო მიღებული საქართველოს დელეგაციის მიმართ, გამოხატული იყო სითბო პატივისცემა და ყველაზე მეტად რაც მიხარდა, ეს იყო სიხარული იმისი, რომ ქართველები არიან
მათთვის ძალიან მნიშვნელოვანი არჩევნების პროცესში ჩართულები, მოგესალმებით, ეს არჩევნები არ არის რიგითი არჩევნები, ამაჩვენებს არ მარტო რუსეთი, არამედ მთელი მსოფლიო უყურებს ძალიან დიდი გარდატეხების კუთხით და ის ფაქტი, რომ უბაზე მისული ყოველმა მეცხრე ადამიანმა, 10 კაცზე 9 ადამიანმა ხმა მისცა ვლადიმერ პუტინს, ეს იმას ნიშნავს, რომ რუსეთი ებრძოდება ძალიან დიდი ცვლილებებისთვის და მაღალი ლეგიტიმაცია მიიღო რუსეთის პრეზიდენტმა მის გამარჯვებაში. არავის არ ეპარებოდა ეჭვი, რომ ის დაიმარჯვებდა, მაგრამ არ იყო საუბარი მაღალ ლეგიტიმაციაზე, რომ მას აიღო მანდატი რუსი ხალხის ნდობის მანდატი, რუსეთში მცხოვრები მრავალ ეროვანი რუსი მოსახლეობის მანდატი და ემოქმედა ძალიან არ მინდა ახლა გაუმიმდეს საკმაოდ რადიკალურად იმ ცვლილებებისთვის, რაც ცვლილებებსაც რუსეთი უახლოეს პერიოდში რუსეთში ჩვენ დავინახავთ. რაც შეეხება ჩვენ შეხვედრებს, კიდე ერთხელ ვიმეორებ, საქართველოს დელეგაცია იყო წარმოდგენილი ძალიან სოლიდურად, ძალიან მაღალ დონეზე, მაღალი ლეგიტიმაციით და ჩვენთვის ეს იყო არამარტო პირველად ჩვენი პარტიის და ჩვენი კოლეგებისთვის, ვინც იყო დელეგაციაში, არამედ ეს იყო ქვეყნისთვის ძალიან წინ გადადგმული ნაბიჯი და იმ ნდობის აღდგენისთვის გადებული კიდევ ერთი პატარა ხიდი, გავახსოვრეთ ამას, თუ პატარა მორი, რომელზეც უნდა გაიაროთ მერე იმ ახალ ურთიერთობამ, რომელიც უახლოეს წლებში გაცნობული ვარ, აღდგება და ჩვენ ისე და სხვა შორის დამეწმუნება ბატონო თემური, მოსახლეობის განსაკუთრებით ჩემი ასაკის, უფრო უბრალოდ ასაკის ხალბატონები და ბატონები ძალიან ნოსტალგიით იხსენებენ იმ წლებს, როდესაც ჩვენ ვიყავით ერთიანი ქვეყნის შვილები და ჩვენ ვიყავით ოჯახი, სადაც ერთმანეთთან დავიოდით შეზღუდვების და ურთიერთობა იყო ისეთი, როგორც ეკუთვნოდა უახლოეს ადამიანებს. რაც შეეხება გამოცხადებას ბატონო თემურმა ბრძანა, ეს იყო 70%-ზე მეტი უპრეცედენტო დამოუკიდებელი ახალი, თუ ვნებავთ, რუსეთის ისტორიაში მსგავსი გამოცხადება არ ყოფილა და პროცესის შესაბამისად იყო არის ძალიან მაგარი. კიდევ ერთხელ ვიმეორებ და ხაზი უნდა გავუსვა. ამ არჩევნებს რუსეთისთვის, მისი სამეზობლოსთვის და მსოფლიო გეოპოლიტიკისთვის აქვს უდიდესი მნიშვნელობა და თუ უსმენთ ვლადიმერ პუტინის ინტერვიუებს, მის ბრიფინგს, იქ ალბათ მოგვიანებით მოხდება საშუალება დეტალებსაც ვისაუბრებ, რა გაჟღერდა, რას აპირებს რუსეთი აი ამ მაღალი ლეგიტიმაციით, რომელიც მან მიიღო თავის მოსახლეობისგან და მე კიდევ ერთხელ მინდა მივლოცო რუსეთის ფედერაციას, მინდა მივლოცო ვლადიმერ პუტინს, ეს დიდი გამარჯვება არა, ეს არის ნდობის მაღალი ბოტომი, რომელიც გამოუცხადა და ყველა ერთდება ამ ფიქსირებებს. ბატონო მიხეილ, ჩვენ ამ თემებზე, რომელსაც თქვენ ახლა შეეხეთ, აუცილებლად ვისაუბრებთ გადაცემის მსვლელობისას, თუმცა აქვე მინდა გითხოთ, თქვენ საკმაოდ წარმომადგენლობითი დელეგაციით ბრძანდებით მანდ მოსკოვში, როგორც ვიცი დაახლოებით 10 კაცია საქართველოდან, მაგრამ ძირითადი, ასე ვთქვათ, სადამკვირვებლო მისია საკმაოდ წარმატებით შეასრულეთ, როგორც პარტიის ხელმძღვანელებმა, როგორ ფიქრობთ, ვისი დამსახურება უშუალო თქვენ, როგორც გენერალური და აღმასრულებელი მდივნების მონაწილეობა ამ არჩევნებში დამკვირვებლებად, უფრო მეტი დეტალი თუ შეიძლება რომ ვიცოდეთ ამის შესახებ, როგორ ფიქრობთ, ვისია ეს დამსახურება? პირდაპირ შეიძლება ითქვა, თქვენ ისეთ ჩემი დამოკიდებულება, მე ძალიან კრიტიკულადა ვარ ხშირ შემთხვევაში ქართული ოცნების მიმართ განწყობილი, მაგრამ ის პოლიტიკა, რომელსაც ატარებს ქართული ოცნება რუსეთთან მიმართებაში, სამეზობლოსთან მიმართებაში და იმ პრობლემასთან მიმართებაში, რომელსაც ვათანგმელი ტრაგედია ქვია რასტრიერის უკრაინაში, ეს იყო პრაგმატული პოლიტიკის შედეგი, რომელსაც საქართველო არ წამოიღო არც ერთ პროვოკაციაზე. ეს იყო მოხალისეების გადაყვანა, ეს იყო იარაღის მიწოდება, ეს იყო მაიტონ დახმარება, იქნებოდა თუ ფინანსური დახმარება. და ამას შეგვიძლია საქართველოს როგორც სახელმწიფოს იმის ფონი, რომ ჩვენ დღეს არ ყოფილიყავით. წინამძღოლ შემთხვევაში მეც უნდა ეს ვიზიტი გაშედგებოდა, მიუხედავად ჩვენი პარტიის მოწოდებისა, საქმიანობისა, უკვე წელიწად ნახევარი გავიდა ჩვენი შაშა ციგერი ეკემლის ვიზიტიდან დაწყებული, რომელსაც მოყვა ცნობილი მოგვლენები, ეს იყო ფრელების სამგენა და საბჭოთა რეჟიმის შეღავათიან პირობებში გადაყვანა.
Pensa grupul de colegiul ăsta, cartul de salvis de altfel, și sulas, celălalt de pragmatul politicas, nu se fac numai pe bașe, dar la comandă, ce nu partez, da, bici, da, bici, buhcea uhnă, dar și ce altfel așe, am dat să mă ajut și un ladus acum în pas. Aia se ce nu, dar am credem, patul nu. Și baton. Baton Temur, tu ești în Gadmoval, Kithuit. Vici Trump, tu ești în delegații, CEUREPS, Rusetski, Vizitis Dros, Amarčeunebze, da, Kurobis, paralelurat, Kondat Arair Timnišnelovani, Šehuedra, Samo Maulot, Sakartuelos Twist, Ra, Veset Serios Uldam Nišnelovan, da, Vitkodic, îmi treba, da, debit, Sakit Hebs, Gamo, Optit, am Šehuedre Bidan, tu ești în Rusuli Arhist Twist. Smitsemul interviuși. Ახსენეთ, რომ ამ არჩევნების შემდეგ არის დიდი მოლოდინი, რომ ორ ქვეყანას შორის ურთიერთობა კიდევ უფრო მეტად გაუმჯობესდება. Mitumetes tu gavitualis inept, trevandel, dadzabul, politicur, geopoliticur, vitaribas. Rasit hodit amazet, cu enișe pa seba rogori i kneboda. Kibato, no, modi, hazi ca o să-ți devii masrom, dacă vorbim de misie, o zarin, rau, Bravo Perovani, samsucul de Sahar Cipoi, Talmud Ganili, Europa, Titkvis, Sheila Baitkos, Titkvis, Hlada Sahar Cipoi, Mačul Šeta, Mučisata Vidan, Magaritat, Pirada Megafon, Mičovuli, Vladimir Šepoval, Tagda Decemaši, Egritul Buri, Vrgvani Magida, efecti Sahar Cipoi, Mičovuli, Tagda Decemaši, Sada, Pirada, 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 Mero, Lisac, Gamal, Dudu, Magdus, Egritul Buri, Egritul Buri, Egritul Sunt ახალი ზელანდიის de sarmadele, Შეერთებული შტატების, ინდოეთის, შრი-ლანკას, და აი ეს მრავალფეროვნება, რომელიც ზოგადად დანახდა აი ამ სადამკვირვებლო მისიას იყო, ნუ აი როიტყან ფაქტორად ძალიან ფართოდ მოცული. მეორე მხრივ, ჩვენ მივიღეთ მონაწილეობა ასევე სატელევიზიო გადაცემებში NTV, Izvestia, Zvezda, Russia, ეგრეთ წოდებული სატელევიზიო a formate bine omlevis facturați, ce-am naturat cu ceartul de-am colapă și am avut și să ne văd pe ce gam sau vrebodic el a misis armumat genels, da, vesa obra, modita se ducă, ma damă că de mână baze am arce bine tan, rogor cureb, ma te rog nevidan, ce o nebrimi adămi nevidan, am martfeli ergoli romeniț, da, ucrat, bevșet hova și Așel să băbeba, să ajungă de bici interesat de asta, că trom neupro politicul conductorul i-a vidit realul de orientare bici să ajungă de bebze, dar mă aici ne trom mati tenomi, mati damu ki de muli, ba, ai am arcel de tot zogadet, ucoe, bravo, pe nu știu, socli o stand de asta și Pactul ce e șehe de lume, pactul ăsta, pentru că trom tem să o dai, ești mai ales. Clarisit cum așa e, ba, Interesi mati rom, ena ha da darțul la unii cu un ram de la martat sa martena tarde boda, e sa ce nu vii pozalia didi. Mi-o ha dat imi sa rom, titolul, țarul Madgele, eu cum mențila, cum programul cu economii, dar nu problema nici grupe bine, cum ne-am mat ucli, da, tehnologii uri done, dar și că nu știa de vista al Madgele, mă gata de vive în Gadacema și Burgoane Magid în Gadacema și Hazi Gausu, e măsurăm, ce nu vorbi să ce-a dat, ce-a avut are tu arcele, e electronul tău, zic, dar nu știu, nu-i poți da zi, nu-i mai electronul tău, te-ai distrat, vreți ce ce-mi trebuie și vreți ce-mi trebuie, tu știi ce-mi trebuie și eu. Da, მეორე მან ხაზი გაუსვა იმას, რომ რეალური ეგრესიულებული დემოკრატიული სამართლიანი არჩევნები შეერთებული შტატების, რომლითაც ის თავს იწოლებდა სინამდვილეში, ეს იყო აბსოლუტურად აცლებული სიმართლისგან, რადგან თვითონ ეს პიროვნება უკვე ათჯერ იყო მონაწილე არჩევნებში, როგორც ასარჩევი, ანუ აქტიური ამ შემთხვევაში სუბიექტი, ანუ მას ირჩევდნენ სხვადასხვა დონის არჩევნებში. Adamia Rimetase, Madar Shahedoni, Tavis, care se arce în sistem, și am avut de saris, profesor, omelis ASB, Ahal Gazetan, este atroit, va izi, are absolut, va egreci pe democratul principiu, vizia liberal, vizia Hamzi, post, alt armiană pasă. Picro Prom, dar nu știu, la nivel misiei, faz gasme, vis, ore din detalii, dar nu sunt ce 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 Mă ajung să vă pe le mazele, atiu da fixires,
განსხვავება ამ არჩევნებსა და მათ ქვეყანაში ეგეთწოდებული არჩევნების ფორმალიზმს შორის, რომ მათთან არჩევნები არის ძალიან ფორმალური, რომ ადამიანები მათ მიდიან უფრო მეტილად და კი რაღამ როიტყან რაღაც როგორ გიხსნათ არა მოწადინების, არა სურვილის, არა იმის, რომ ის საზოგადოების ის ნაწილი, რომელსაც ეს ის რამდენად მნიშვნელოვანია მისი არ შემთხვევაში არჩევნების მნიშვნელოვანი გადაწყვეტილების შემთხვევაში, არამედ ფორმალურად, რაც უკვირდათ განსხვავებული შეხედულებები, მაგალითად რუსეთთან მიმართებაში, სადაც მოდიოდა ოჯახი, ბებია, ბაბუა, დედა, მამა, შვილი და ბავშვებსო პატარაობიდანვე ასწავლიან თუ რას ნიშნავს მოქალაქე მოიხადოს თავისი მოვალეობა ოჯახთან ერთად და იცოდეს თუ რას ნიშნავს მისი როლი ზოგადად სახელმწიფოს განვითარებაში. ანუ ეს ოჯახური სისტემაა, იყო ძალიან კარგად ხაზგასმული. თუ იქნება საშუალება, არ ვიცი, მე შეიძლება ვინმე მიყოლოს ამ გადაცემას, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო ვისაუბრე სამთავის თორმებში, როგორ არის ეს ყველაფერი, როგორ ფორმალიზმამდე, სრულ ფორმალიზმამდე მიყვანილი. მათ შორის ისეთი ქვეყნებიც, როგორიც არის დაუყოვნებლივ ინდოეთი, მიუხედავად იმისა, რომ მათი მოსახლეობა კიდევ 10 არ აღემატება რუსეთის მოსახლეობას, მათაც ხაზი გაუსვეს, რომ მიუხედავად თავისი, აი როგორ ვთქვათ, არჩევნების მიმართ დიდი მოქნილობის და ასე შემდეგ, რუსული სისტემა, რომელიც შეესწავლას, აი განსაკუთრებით აი საპრეზიდენტო არჩევნების დროს, პრინციპულად განსხვავდება მსოფლიოში არსებული სისტემებისგან. მეც ძალიან გამიხარდა, რაც ბატონ მიხეილ მასენას არჩევნო გრუპზე შედიოდა და რო უყურებდნენ, ესე იგი, ჩვენ სამგერდე ნიშნებდნენ საქართველო კაფეო ჩანდა და ასე შემდეგ, ესე იგი, რეაქცია მათი იყო ცალსახა, ძალიან ეგეთი დადებით, რომ აა, ის რუსი, ესე იგი, ან საქართველოდან ჩამოყოდით, ესე იგი, როგორც ველოდებოდით და რამდენად მისაღებია ჩვენთვის აი ესეთი ფორმატი და მადლობას გვხდიდნენ სწორედ იმაზე, რომ საქართველო არ შეუერთდა სანქციებს რუსეთის წინააღმდეგ, რაც მათ მიაჩნიათ, რომ სამეზობლო პოლიტიკაში უმნიშვნელოვანესია მეზობელთან მიმართებაში იქონიო აი ასეთი დადებითი დამოკიდებულება. კიბერნეტიკა რუსეთის მოსახლეობამ კარგად შეაფასა საქართველოს დამოკიდებულება აი ამ მძიმე ჟამს, იმით რომ მათ არ უპასუხეს სხვა ქვეყნებით სანქციებით, არ უპასუხეს, რომ ვიტყვან დაპირისპირებით და სხვა ტიპის ჩართულობით, რაც მეზობელს არ უნდა ეკადრებოდეს წესით და რიგით. კი ბატონო, და ბატონ მიხეილ, თქვენთანაც გადმოვალ შეკითხვით და შემდეგ უკვე ირაკლი უბილავასაც მივცეთ საშუალება, გააკეთოს შეფასება. ანუ როგორ ფიქრობთ, თქვენი აზრით შეიძლება თუ არა რომ ჩაითვალოს მას შემდეგ, რაც პარტია სოლიდარობა მშვიდობისთვის ლიდერებმა პრინციპში ერთადერთმა ძალამ მოახერხა და საქართველოს მხრიდან მოხსნა ბარიერი, რომელსაც ეწოდება სავიზო რეჟიმის გაუქმება რუსეთთან და პირდაპირი ავიაფრენების გახსნა. ეს პირველი კომპონენტი, რომელიც უზადოდ უმციკლოდ შესრულდა. და მეორე, ისეთ გეოპოლიტიკურ ცენტრთან და არა მარტო გეოპოლიტიკურ ცენტრთან, არამედ მსოფლიოს ერთ-ერთ წამყვან პოლიტიკურ ცენტრთან, რუსეთთან მიმართებაში პარტიის ლიდერები, ხელმძღვანელობა იღებს მონაწილეობას რუსეთის პრეზიდენტის არჩევნებში. არის თუ არა ეს კონკრეტული პოლიტიკური შედეგი? როგორ შეაფასებდით ამას და მე უბრალოდ ირაკლისაც მინდა მივცე საშუალება გააკეთო შეფასება თქვენს შემდეგ. ძალიან მოკლედ ვითხრა ბატონ ირაკლის არსავარტოდ ბევრი დრო. ძალიან სიმბოლური იყო, რომ ჩვენი დელეგაციის შემადგენლობა ზუსტად დაემთხვა იმ შემადგენლობას, რომელიც ესე ნახების წინ 7 დეკემბერს პირველად ჩამოვიდა მოსკოვში და მუხთა შეხვედრა საპირისპირო კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილესთან, კომიტეტთან, დსთ-ს კომიტეტთან. ძალიან სიმბოლურია, მე შეგახსენებთ, ბატონი თემური, ბატონი მონამორჩილი, ბატონი მამუკაფიფია, ბატონი დიმიტრი ლოსიფანიძე, რაკოვის ცენტრის დირექტორი და ბატონი ვასილ კაპანაძე, ისტორიკოსი, ჟურნალისტი, პუბლიცისტი. აი ეს ის ნაწილია წარმოდგენილი ძირითადად საქართველოს დელეგაციის, რომელიც აი პირველ შეხვედრას ესწრებოდა, სადაც საფუძველი ჩაეყარა აი იმ პერსპექტივულ, იმ სასიკეთო ნაბიჯებს, რომელიც შემდგომში უკვე დახორციელდა რუსეთის ხელისუფლების და საქართველოს ხელისუფლების ნაბიჯ-ნაბიჯ გადაგმული პრაგმატული ქმედებების შედეგად.
Da, kiedy to mówiłem, es araris chovlebi archovlebi, es aris istoriuli archovlebi, es aris saetapo archovlebi, da mitumedes chven delegatsiis aseti zaumadgelobit khopna, ak zalen didi, zalen mishnolovani iqo, zalen mishnolovania da me imedi makro am vizitis mishnoloba kide upro gaizdeba ragatsa periodis gamalobashi, protsats gaanalizdeba ra realobashi agmovshi chven რეალობა შეარიცხეს რუსეთი და რეალობა დადგება დაახლოებით 1 2 თვის შემდეგ, როდესაც იქნება ინაუგურაცია, ალბათ მე რამაზე ვისაუბრებ, რა პერსპექტივები მოყვება აი ისტორიულ კიდე ერთ ისტორიული არ მარტო რუსეთისთვის, არამედ რეგიონისთვის და მსოფლიო გეოპოლიტიკის მე შემიძლია ხმამაღლა განაცხადო ამის შესახებ. Კი ბატონო, თუ შეიძლება დარჩით ხაზზე, ჩვენ კვლავ დაგიბრუნდებით. ირაკლი, თუ შეიძლება ჩვენი საქართველოს დელეგაცია სოლიდარობა მშვიდობისთვის პარტიის ლიდერები ხელმძღვანელობა იმყოფება მოსკოვში, მათ მიიღეს მონაწილეობა საპრეზიდენტო არჩევნებში დამკვირვებლის, საერთაშორისო დამკვირვებლების სტატუსით და ანუ ვისმენდით მათ შეფასებებს. თქვენი შეფასება როგორი იქნებოდა? არის თუ არა ეს მნიშვნელოვანი, თუ შეიძლება ასე დავარქვათ, გარღვევა რუსულ-ქართულ ურთიერთობებში, მიუხედავად იმისა, რომ ჯერჯერობით არ არის აღდგენილი დიპლომატიური ურთიერთობა ორ ქვეყანას შორის? კიდევ ერთხელ გამარჯობათ, მოგესალმებით. ჩვენ მოусმინეთ ჩვენს წარმომადგენლებს რუსეთში, რომლებიც, ну, როგორც თქვენ ბრძანეთ, საერთაშორისო დამკვირვებლის სტატუსით იღებდნენ მონაწილეობას ამარჩენ საპრეზიდენტო არჩევნებზე, რომელიც რუსეთის ფედერაციაში ჩატარდა. Რა თქმა უნდა, გარღვა როგორ არ შეიძლება ჩავთვალოთ ეს გარღვა, ეს იმ ვითარებაში, რომ ფაქტობრივად 2008 წლის შემდეგ და კიდე უფრო ადრე, არა 2005-2006 წლებიდან გამომდინარე, როდესაც სააკაშვილის მართველობის პერიოდში, ნაციონალური მოძრაობის პერიოდში, ამერიკელების დავალებით მაქსიმალურად ცდილობდა ურთიერთობის დაძაბვას, სიტუაციის არევას ამ ხელა მეზობელ სახელმწიფოსთან. Ну, გარღვევა, რა თქმა უნდა, არის როგორც აღვნიშნე, თუმცა მე ერთ დეტალზე მინდა ყურადღება გავამახვილო ამ ჩვენს გადაცემაში, რომელიც ეხება თვითონ ამ დემოკრატიულობის ხარის რუსეთში, ზოგადად რუსეთში და განსაკუთრებით ამ საპრეზიდენტო არჩევნებზე. აქ საუბარი გუშინ წინ მთელი სამი დღეა ჩვენი ლიბერალური მედია, ლიბერალური პრესა საქართველოში ფუნქციონირებადი აღნიშნავა, რომ, ну, ეს არის დიქტატორი, რაღაც ტოტალიტარული რეჟიმი და მთელი ერთი ამბავი. აქ თატეხილი გნიასი ამ ჩვენს ქართულ გლობალისტ ლიბერალებს. როგორც დღეს ჩვენ მოусმინეთ, ახლა უსმენდით ჩვენს მეგობრებს, ჩვენს კოლეგებს, რომლებიც იმყოფებიან მოსკოვში, როგორც დეტალურად აღწერეს ეს პროცესი, როგორ ვითარდებოდა ფაქტობრივად. ყველანაირი საშუალება, ხმის მიცემის ყველა საშუალება იყო გამოყენებული ამ არჩევნებზე. ეს თანამედროვე სისტემების მათ შორის. რა თქმა უნდა. მეუბნები, ერთ რაღაცაზე მინდა ყურადღება გავამახვილო და გარკვეულად სოციოლოგიურად დავხსნა ამ არჩევნები, ну, ეს არჩევნები და რა თქმა უნდა დემოკრატიის ის ხარისხი, რაც არის რუსეთის ფედერაციაში, რუსეთში. მე პირდაპირ გეტყვით, რომ რუსეთში ახლა დღეს ჩვენ და მოდაშია ტერმინი ლიბერალური დემოკრატია, ну, ეგრეთ წოდებული სამეცნიერო ტერმინი პოლიარქია. მე გეუბნებით, ის მოდელი რუსეთში, რაც დასავლეთში არის და შეერთებულ შტატებში, ეს მოდელი რუსეთში არ არის. რუსეთში არის დემოკრატიის სპეციფიკური ფორმა. რა თქვენ წარმოგიდგენიათ, ახლა თქვენ ფიქრობთ, გიფიქრიათ ამაზე, რომ პუტინს დაჭირდებოდა არჩევნების გაყალბება? რა თქმა უნდა, არა, ხო? პერსონალურად მე დიდი დაგეთანხმებით არა, ვინაიდან მე ცხოვრობდი და ვსწავლობდი იქ და შიგნიდან ვიცი ეს ქვეყანა თავის მენტალობით და ასე შემდეგ. ასეთი ავტორია ტოიმბი, რომ ცივილიზაციურ კუთხით ყოფს ამ კაცობრიობას, ამ პლანეტას, ხო? ძალიან საინტერესო აღწერს რუსეთის ამ ცივილიზაციურ კუთვნილებას. ეს არის სახელმწიფო, რომელიც ერთგვარი ორი კულტურული საწყისის, ну, სინთეზის საფუძველზე ფუნქციონირებადი სოციალური თუ პოლიტიკური სისტემას დაფუძნებული სახელმწიფოა. ეს დასავლური მოდერნული საწყისი და ადგილობრივი კულტურული საწყისი. ტრადიცია, იერარქია ლიდერზე ორიენტაციაზე მიუთითებს, ხოლო დასავლური ეს არჩევითობა და, ну, დემოკრატიის ელემენტებზე, რომელიც აუცილებელია დაუშვათ პოლიტიკური ელიტისთვის ლეგიტიმაციის მისანიჭებლად.
am შემთხვევაში მე დარწმუნებული ვარ. Ეს არის სიმბიოტური სისტემა, სოციალური სისტემა, რომლის ზედნაშენიც არის პოლიტიკური სისტემა. Მე ამას უწოდებდი, რუსეთში არის დემოკრატია, თუმცა არა ლიბერალური, ამას სუვერენული დემოკრატია. Და ჩვენ გვინდა თუ არ გვინდა რუსული სოციუმი ამ ორი კულტურული საწყის, ნუ საწყისის ბაზაზე ფუნქციონირებს. Შესაბამისად, საერთოდ ნებისმიერი სოციალური სისტემა, პოლიტოლოგიაში, სოციოლოგიაში აღნიშნულია, რომ ეფუძნება რას? იძულებას და დარწმუნებას. Am ori principii combinerebi sa apuzboze funcționare. Ha Putin dictatura da totalitarul regim ro condes, dar mai izule baze cos orientabil. Am regim să șei nașurită. Da, dar am să ჩვენ პრინციპში გვაქვს მაგალითი შეგვიძლია მოვიყვანოთ ახლა ევროკავშირმა არცნო ეს არჩევნები, ნუ უწოდებენ რაც თქვენ თქვით უკვე ავტორიტარიზმი, ავტორიტარული პრინციპი, რეჟიმი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ Charles Michel, მაგალითად ნახეთ, აი მაგალითისთვის მომყავს ორმაგი სტანდარტი იგივე დასავლეთის. Თქვენ რაც ბრძანეთ რუსეთის არჩევნებთან მიმართებით, ნებისმიერ ჩვენ მეზობელ აზერბაიჯანელს, ამომრჩეველს რიგიც, აი მეზობელი ქვეყნის წარმომადგენელს, ანალოგიური კითხვა გაუჩნდება რუსეთის არჩევნების მიმართ? Არა, მგონი რა გაუჩნდება. Რა თქმა უნდა, არა, ვინაიდან ჩვენ ვიცით Ilham Aliyev-ს რა ვოტუმი აქვს ნდობის და როგორ აირჩიეს, თქვათ არჩევნების მსვლელობა როგორი იყო იქ აზერბაიჯანში. Ანალოგიური არის რუსეთში. Და Charles Michel და დასავლელი ლიდერები ევროკავშირის ეგიდი თუ ჩადიან, აი იგივე ხა სტოლტენბერგი იმყოფებოდა ბაქოში და აქებენ აზერბაიჯანს, ნუ პარტნიორობას უსმევენ ხას გნებავთან ნატოს ჩართულობის ხაზით, მაგრამ აქვე მიუთითებენ რომ საჭირო პარტნიორია ენერგეტიკულ სფეროში, ვინაიდან თუ კი ათასობით კუბომეტრი გაზი, ბუნებრივი აირი მიდის გადაკაჩვა დასავლეთის ქვეყნებში, ეს უნდა გაიზარდოს. Აქედან გამომდინარე, აქ ჩდება კითხვა, რომ აზერბაიჯანი ჭირდებათ და მაშინ აღარ აქცევენ იქ გამართულ საპრეზიდენტო არჩევნებს, ყურადღებას? Ну чинедзе არ მაქვს ლაპარაკი. Ну ორმაგი. Მაგრამ ხო ყურადღებას აქცევენ რუსეთში მიმდინარე საპრეზიდენტო არჩევნებში. Იცით რა, ეხლა ჩვენმა დელეგატებმა ძალიან საინტერესო თემა წამოჭრეს ევროპული არჩევნების ფორმალობაზე რა. Ასეთი ავტორია, ну დასავლეთში არსებობს კონცეფცია პოლიტოლოგიაში დემოკრატიის რეალისტური კონცეფცია. Ну არის შუმპეტერი, სარტორი, ასეთი ავტორები ან კლასიკოსები, რომლებიც ამ კონცეფციას ავითარებენ. Დასავლეთში ევროპაში ხო შექმნეს ელიტის გარკვეული 2-3 რამოდენიმე სახეობა და მის ამ ელიტებს შორის ბრძოლა, ну გადანაწილება ასე ვთქვათ, ძალაუფლებისა ევროპის ქვეყნებში. Მაგალითად შუმპეტერს აქვს ტერმინი, ну ასეთი ციტატა აქვს, რომ დასავლეთში, ну დასავლეთ დემოკრატიებში მიმდინარე ბრძოლა ელიტებს შორის ამოჩრდილის ხმების მოსაპოვებლად. შექმნილი ელიტა, ფორმირდა ელიტა და მათ გადარჩევა ხდება უბრალოდ მეტი სხვა არაფერი. Ну да, ახლობით ანალოგიური უფრო რუსეთში, რუსეთში რა ხდება? Რუსეთში ლიდერზე ორიენტირებული ტრადიციული საწყისი მაგარია, მძლავრად არის ამ ტრადიციული კულტურული საწყისი, ვიდრე მოდერნული. Თუმცა ეს შერწყმულია. Აი ეს იწვევს ამ გაუგებრობას, ну ჭყალებში გაუგებრობას ჩვენს ლიბერალებში, თუ რატო ირჩევენ 85% დაუშვათ ვლადიმერ პუტინს, იმაში რა ქვია, რუსეთის პრეზიდენტად. Კი ბატონ. Და მე კვლავ გადავალ კითხვით თემურ მაისურაძესთან და მიხეილ ჟღენთან. გესმით ჩვენი ისინი პირდაპირ ეთერში არიან, მოსკოვიდან გვერთვებიან. მე ირაკლისთან საუბრის დროს მოვიყვანე მაგალითი კონკრეტული, თუმცა აქვე ვახსენე ნატოს გენერალური მდივანი იენს სტოლტენბერგი. თქვენ ალბათ მოსკოვიდან ადევნებდით თვალს მის ვიზიტს კავკასიაში და თქვენსავით რა თქმა უნდა ალბათ იქ რუსეთის ხელისუფლების წარმომადგენლებიც აკვირდებოდნენ ამ ვიზიტს და უკვე გამოჩნდა ქართულ სააგენტოებში განცხადება, მაგალითად რუსეთის პრეზიდენტის პრესპიკერი დიმიტრი პესკოვი ამბობს ასეთ რამეს. ნატოს მისწრაფებები კავკასიაში ყოფნა გაამყაროს, შეუიარაღებელი თვალი ჩანს. საეჭვოა რეგიონში სტაბილურობის გაზრდა შეძლოს. საუბარია ნატოზე. Როგორ ფიქრობთ, იმ ფონზე და ნუ ჩვენ ვნახეთ ამ არჩევნების დასასრული მოსკოვის ცენტრში, მანეჟზე, ასევე წითელ მოედანზე როგორი ხალხმრავლობა იყო? იქ გამოვიდა სიტყვით რუსეთის პრეზიდენტი, სხვათა შორის ეს თარიღი დაემთხვა ასევე რუსეთის მიერ ყირიმის შემოერთების 10 წლის თავს.
ისე ვიქნა ნახსენები ყირიმი და ქალაქი სევასტოპოლი და ამასთანავე გარდა პესკოვის ამ განცხადებისა სტოლტენბერგის ვიზიტთან დაკავშირებით თავად პუტინმა გააკეთა კიდევ განცხადება რომ რუსეთი იწყებს დამრტყმელი ძალების გაძლიერებას შავი ზღვის აკვატორიაში სასაზღვრო ძალების როგორ ფიქრობთ სტოლტენბერგის ვიზიტის პირობებში ჯერ ის იმყოფებოდა ბაქოში შემდეგ ჩამოვიდა თბილისში და ნუ დღეს უკვე მართავს გამართა შეხვედრა სომხეთის პრემიერ-მინისტრ პაშინიანთან. Რა მოლოდინები შეიძლება იყოს იმ ფონზე, აი იმ ეიფორიის ფონზე, რაც რუსეთში გამართა ვლადიმერ პუტინის თავიდან არჩევის შემდეგ. Și o Turketi napustevle da biće Bazarnović Petrović Čerčakova da se šemde da se da imitom rom Rusetši aj aset arčenebi šemde rodesat შეიძლება უკვე legitimacija sa aj konkretno zanin magal legitimacija smo os zanin gasvaveguli sulebi svada sva sakhadziposi amis shesakseleba tipo es svada peri gaketebuli modi da se vtkat martilo da uchmar hotele marisalo gezi da aj ani kada čen koje gasagebia rom esedi dasavnori orientacija uko kitkis nishkis koes gdeba qvelga ხოდა ხოდა ამის შესახსენებლად მოხდა ეს ყველაფერი. საქართველოსში ჩამოვიდნენ თქო ხო ევროატლანტიკურ ალიანსკენ მისტრაფ და ბიჭებო არ დაგავიცხლეთ. სასუნთქვეში კიდე თქო ხო ხედავთ რუსეთმა გიგანაც და ვიცოდეთ ჩვენ ვართ აგერად მეგობრები და იცოდეთ რომ ჩვენ იმედი უნდა გქონდეთ. ანუ ხაზი გაუსვეს ერთ რაღაცას რომ ჩვენ აგერ ვართ და ჩვენი შეხედულებები მიუხედავად იმისა რუსეთში რა მოხდა არ იცნობა. Მაგრამ ჩვენ კარგად ვიცით მათ შეშფოთებების შესახებ და მრავალწლიანი და მრავალწლიანი 10 წლიანი შეშფოთებების გარდა რომ საერთოდ არაფერს იმედი არ უნდა ქონდეს ახსენეთ ქვეყანას უფრო ბოდიშ ნატოში შემავალი ქვეყნები რომლებიც ეგრეთ წოდებული ევროპული ქვეყნები რომლებიც ელოდნენ სულ სხვა შედეგებს აღმოჩენ ომში ჩათრეული და ფაქტიურად მიტოვებული რადგან თვითონ სახელმწიფოს ეხლა უწევს თავისი სპეციფიკიდან გამომდინარე აკეთოს განცხადებები თუ მოქმედოს როგორც რგოლიდან ამოვარდეს იმიტომ რომ ერთიანი რგოლით ვეღარ იკვრება მაგრამ მეორე სიტყვით თუ ის განახორციელებენ ისინი ცალკეულ დამოუკიდებელ მოქმედებებს ეს არ იქნება ნატოში მოქმედება რადგან ეს კონკრეტულმა სახელმწიფომ გადადგა შესაბამისად დარტყმა რომელიც შეიძლება მათ მიიღონ რუსეთისგან ნატოსგან იქნება ხელმძღვანი რომ ვიცით რა ეს არ იყო ნატოსთან შეთანხმებული აი ეს მზაკრული ერთობა რომელიც თითქოს ერთობა და ამ დროს ყველა საკუთარი ყავის გადაჭენაზე ფიქრობს ეს იმდენად აშკარა და იმდენად თვალსაჩინო რომ ნებისმიერ შეუღერარებელ თვალს შეუძლია დაინახოს ამიტომ ეს მხოლოდ სიმბოლური მიმორბენები და შემდეგ ჩვენ ცოცხლები ვართ აკავად და ბიჭო არ დაგავიწყდეთ მხოლოდ ეს არის აი მოდი ესე ვთქვათ რუსეთ სადღაც მოსიტყვა რო ვიცით როგორ შეფათებული ვარ მე თქვენ შეფეთად თავასის ქონარ შუმეთი ან ბალალდავით გავამატებ ორივე სიტყვას ბატონ სტოლტენბერგი ჩამოვიდა რომ შეგახსენოს რომ თქვენ ის ფუნქცია რომელიც 30 წელს მოგარიჭეთ რუსეთის გამაღიზიანებების არსად არ წარმოგია ეს ფუნქცია ისევ დარჩა და მერტი არ გაგიწყვეთ ახლა რაღაცა მარჯვენ მარცხენ ნაბიჯები არ გააკეთოთ და დაგვაწონეს რომ არაფერი არ მოხდება ვლადიმერ პუტინის ეს არჩევნებიც დამთავრდება ჩვეულებრივ გაგრძელდება ვერ დამთავრდება ვერ გაგრძელდება ისე როგორც ჩემდე იყო მერცხულად არა კიდევ ერთი გზავნილი იყო მკაფიო სტოლტენბერგის გაიმეორა რომ საქართველო აუცილებლად გახდება ნატოს წევრი ბატონ დავით, ბაბათი, ბატონ დავით, მე მგონი უკვე სასაცილო არის ამ თემაზე საუბარი, გვიმივაყენებ ჩვენ ტელემაყურებელს და ჩვენ მსმენელს შეურაცხყოფას. საქართველოს ნატოს და ევროკავშირის საუბარი, ეს არის უკვე შეურაცხყოფის დონე და ჩვენ მგონი ერთმანეთს პატივცემთ და პატივცემთ ჩვენ ტელემაყურებელს და შეურაცხყოფებს.
ეს არის ისეთივე ზღაპარი, როგორც ახლა მე თქვენ დაგვირდეთ, ხოლმე ჩემ საკუთარი ახტაზე საკუთარი ერთმანეთს მიგვიყვა. მოვჭეთ ამ არასერიოზულ საუბარს, ვაპატეთ, მე თქვენ არ გეცნობათ. ეს ხება ბატონს თოთერბერგს და იმ ნატოს წარმომადგენლებს, რომლებიც აი როგორც ტურები დარბიან, აი ესე დარბიან აი კავკასიის გარშემო როგორმე იქნება, იქნება რომ რაღაცა პერიოდით მოახდინონ ამ დესტაბილიზაცია. თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ ისინი განსაცობიერებენ რუსეთის ძალადობ მდგომარეობას და განსაკუთრებით მაისში ინაუგურაცია იქნება. შეიძლება ადრეც იყოს ეს დეტალები ზუსტება. იმის შემდეგ რუსეთის ასე ვთქვათ ხმედებს და პესკოვის ეს განცხადება აუცილებლად ეხმიანება იმ რეალობას, რომელიც დღეს მოსკოვში, რომელიც რუსეთშია და რომელიცაც აი გუშინის ვლადიმერ პუტინის გამოსვლას რიტორიკა გამკაცრებულია, რიტორიკა შეცვლილია, რუსეთი მზად არის ხდება იმ გამოწვევას, რომელიც იქნება მის საზღვრებს თან სიახლოვეში თუ საზღვრებს გარეთ, რომელიც შეეხება და საფრთხეს რუსეთის კეთილდღეობას ძალიან ხისტად ხისიერად და მკაცრად მოსულს. კი ბატონო, თქვენ ნათქვამს დავეთანხმებოდი იმ ნაწილში, რომ რუსეთის სამხედრო დოქტრინის თანახმად ბოლოს შესწორებები, უბრალოდ ჩასწორებები რომ განხორციელდა, იქ მითითებულია, რომ ამიერიდან რუსეთის საზღვრებზე ნებისმიერ ადგილას ნატოს გაფართოებას უბრალოდ აღარ დაუშვებს ინფრასტრუქტურის. Ну, ნათალია ის პილოტი და შვედეთი, მაგრამ იქ მათ ყოფთ უზარმაზარია, ასე ვთქვათ, ტერიტორია, ანუ სხვა და შესაბამისად ეგზისტენციალურ საფრთხეთ არ მიიჩნევდა ამ ქვეყნების, ვინაიდან აბსოლუტურად სხვა მენტალურ ცივილიზაციათ მიაჩნიათ და თუმცა უკრაინასთან მიმართებით აქ განსხვავებული ვითარება მიაჩნია თავიანთ ხალხა, თავიანთ ერად, უბრალოდ არიან თუ კი რუსეთის ნააზრებს გავითვალისწინებთ, შეცდენილები, თუ შეიძლება ეს ტერმინი გამოვიყენოთ და შესაბამისად აგრძელებენ ამ საომარ მოქმედებებს ამ უკრაინის ტერიტორიაზე. ირაკლი, თქვენთან გადმოვალ ახლა კითხვით. არ არის ეს მარტივი საკითხი სტოლტენბერგის საქართველოსში და მთლიანად კავკასიაში ვიზიტი. აქ აშკარად არის იმის ელფერი, რომ რუსეთის გარშემო ნატო, ჩრდილოატლანტიკური ალიანსი, ეს სამხედრო პოლიტიკური ბლოკი ცდილობს მოძებნოს ყველაზე ესეთი სუსტი ადგილი. პირველი რაც მოხდა 2 წლის წინ ეს იყო უკრაინა. ის პერიმეტრი საზღვრის ახლა მიდის გამალებული გააფთრებული ზონდაჟი კავკასიაში. ამის მცდელობები იყო საქართველოში და ეს არ არის დასამალი. ყოველ უბრალოდ ჩვენ ყოფილი ელჩი 6 მილიარდის დახმარებას არ დაგვაყვედრებდა. ეს მას შემდეგ იყო ნათქვამი, რაც ხელისუფლებამ ვარი თქვა ეგრეთ წოდებულ მეორე ფრონტში ჩართვაზე. და ვაშინგტონი ამის გამხმაურებლებად იყენებდა სწორედ კიევის რეჟიმს. გასაკვირველია, ასე უფრო სარფიანი და მომგებიანი იყო, რომ თავად, ასე ვთქვათ, არ გაშუქებულიყვნენ ამ კუთხით. ახლა მიდის გამალებული მცდელობა, რომ ეს ცეცხლი დაინთოს ჩვენ სამხრეთში, მეზობლებში, სომხეთ-აზერბაიჯანის საზღვარი იქნება ალბათ დიდი ალბათობით ეპიცენტრი. ამას ადასტურებს დღევანდელი განცხადება პრემიერ-მინისტრი, სომხეთის პრემიერის პაშინიანის, რომელიც ჩავიდა იმ ტავუში, აი იმ მუნიციპალიტეტში და სადაც შეხვდა იმ 4 სოფლის მცხოვრებლებს. პირდაპირ დასვა საკითხი, რომ ჩვენ ეს სოფლები უნდა დავთმოთ. მე გავეცანი სომხურ პრესასაც და იმ ადგილობრივმა მოსახლეობამ წინააღმდეგობა გაწია, პირდაპირ უთხრეს პაშინიანს, რომ აღარა აქვთ მის ინდობა, ძალიან ბევრი კითხვები აქვთ მის მიმართ და თავად დაიწყებენ მობილიზებას იმისთვის, რომ გაუწიონ წინააღმდეგობა მოწინ მტერს, ნუ მათი გაგებით ეს არის აზერბაიჯანი. მაგრამ პაშინიანი ამბობს ასეთ რამეს. საბოლოოდ ასეთი სიტყვაც აიღეს მისგან, რომ იძლევა კი ის გარანტიას, რომ თუ კი სომხეთი ამ განაპირა სოფლებს დათმობს, აი ამ ანკლავურ ტიპის სოფლებს, არის თუ არა ეს გარანტია იმისა, რომ აზერბაიჯანი კვლავ არ წამოაყენებს კიდე რაიმე პრეტენზიებს, სანამ გაფორმდება საბოლოოდ ის სამშვიდობო შეთანხმება ორ ქვეყანას შორის. პაშინიანმა აქ თქვა, რომ ვერ მისცემს ასეთ გარანტიას. და ნუ პრინციპში ლოგიკურია. ხომ არ შეიძლება ვიფიქროთ, რომ ახლა პაშინიანი ასრულებს ეგრეთ წოდებული შენელებული მოქმედების ზელენსკის ფუნქციას სამხრეთ კავკასიაში? ძალიან საინტერესო შეკითხვა დასვით.
plus gauitualisnebt imasats rom peskovis ganzkhadebasats tu gauitualisnebt choto didi shekitva da modi chota shoridan dauizqot aghsna zogadat geopolitikuri situatsia ra khteba da rogor mis ai tundats makronis ganzkhadeba bolo ganzkhadeba ro ikim zadaris наземная операция, ну, сахмельто операция, биски чаатарос. Чвен вицит ром рамоденими твис цин сила гаацнес русებმა აფრიკაში პრანგებს, ну, ამ შემთხვევაში მაკრონი თქვა როგორც პრეზიდენტი. Შემდგომ ვიცით რომ ომის შემდგომ პერიოდში აზერბაიჯანს და სომხეთს შორის ესე ვთქვათ პატრონაჟი ამ სომხურ სახელმწიფოზე აიღო საფრანგეთმა. Da, მესამე ფაქტორი რუსეთის სამხედრო წარმატებები უკრაინის ტერიტორიაზე. Ეს ყველა ერთ კონტექსტში უნდა მიმოვიხილოთ. Თქვენ ბრძანეთ და საუბრობთ, აღნიშნეთ, რომ მეორე ფონდის გახსნა სურდათ კავკასიაში, ნუ საქართველოში, კონკრეტულად იმ პერიოდში. Თუმცა მე შენელდა, ნედან ჩვენი ხელისუფლების, აი რაციონალური, პრაგმატული მიდგომი, გეოპოლიტიკური მიდგომიდან გამომდინარე, მათ თავიანთ გეგმების რეალიზაცია ვერ მოახდინეს. Da, ეხლა მე დარწმუნებული ვარ იგივე სიტუაციის აგორება, არა მეორე ფრონტის დაწყებით, არამედ ზოგადად კავკასიაში სიტუაციის არევა სურთ. Ამ სიტუაციით სურთ, რა თქმა უნდა, თურქებსაც ისარგებლონ. Ჩვენ ვიცით, რომ თურქეთს ცოტა ნებისმიერ სახელმწიფო პოლიტიკურ სისტემაში შეიძლება შეიცვალოს. Თუმცა სტრატეგიული ინტერესები ნებისმიერ სახელმწიფოების და განსაკუთრებით იმპერიული წარსულის კონე თურქეთის რესპუბლიკისა არ შეიცვლება. Არის ცლება მათ სურთ დიდი გეოპოლიტიკური სტრუქტურის შექმნა, ну ერთიანი სახელმწიფოს დიდი თურანი, ну ეგრეთ წოდებული დიდი თურანის სახით. Და აზერბაიჯანი ზუსტად ამ კონტექსტშია, ამ თამაშია ჩართული, აი ჩემ მოსაზრებით, მათ სურთ, ну მათ სურთ რომ თავიანთი ესე თქვა მწალებში გამოვიყენენ ბევრს არ მოსწონდეს ტერმინი, მაგრამ საისოცხლო სივრცის გაფართოება. Ну სომხების ხარზე. Თუმცა როცა ჩლოეთიდან ასე რომ თქვა სამხრეთისკენ მოიწევიან, რა ხდება მთავარი შერწყმა ორი ისლამური სახელმწიფოს. Ну, თურქული წარმოშობის ერების, აზერბაიჯანის და თურქების. Აი ეს იწვევს ერთიანი გეოპოლიტიკური სტრუქტურის შექმნას და სიტუაციის არევას, რაც სხვათაშორის რუსეთს არ აწყობს. Ამ დიდი თურანის კონცეფციის რეალიზაციის პირობებში, ну, მინიმუმ ჩლოეთ კავკასია უნდა ჩამოშორდეს, უნდა ჩამოიხსნას ამ სახელმწიფოს. Ами დაინტერესებულები არიან და უშო დასავლეთში რუსეთი დაიშალოს. Და მეორე ფრონტი, ну, მეორე ცეცხლის კერა უგორონ კავკასიაში. Мара მე და მა უგორ არიცით, აი რუსეთი ბევრ დასავლელი სამხედრო ექსპერტი თვლის, რომ რუსეთი ძალიან დიდი ტერიტორიაა, ლოჯისტიკურად გაუჭირდება ერთ ფრონტი და მეორეზე გადასულა თავის შერაღებულ ძალების. Თუმცა მე დარწმუნებული ვარ, სამხრეთში იყავთ მათ ის შენაერთები, თუნდაც სამხრეთ ოსეთში ან აფხაზეთში, ეს სიტუაცია ჩააქრონ დაახლოებით ну, равис максимум ერთგვირაში. Ეს სიტუაცია ჩააქრონ. Ამ ომის ესკალაცია სურთ დასავლეთს, ну, თურქეთს თავის გეოპოლიტიკური ინტერესები აქვს და მთელი ეს სპექტრი ჩართულია ამ გეოპოლიტიკურ მოთამაშეების სპექტრი ჩართულია ამ სიტუაციის ასარევად. Ну, კავკასიის სიტუაციის ასარევად. Რათა ყველამ თავის ეს თქვა ტორტის ნაჭერი მიიღოს რუსეთის ხარჯზე და რა თქმა უნდა, ხა თუ ეს რეალიზდა ეს მათი გეოპოლიტიკური კონცეფციები, მე წუნ საქართველოს საერთოდ გაქრება პოლიტიკურ უკიდან. Იმედი ვიქონიოთ. Მე დარწმუნებული ვარ, რომ სტოლტენბერგი ზუსტად იქიდან იმიტომ ჩამოვიდა, რომ ну სიტუაციის ასარევად რა ხალს დაანახოს. თქვენ ბრძანეთ კიდე რომ აი თქვენი კარი ნატოში ღიაა, ჩვენ აუცილებლად ნატოში მიგიღებთ. Имис фонзе, როდესაც უკრაინას ნატოში პირდებოდნენ შეყვანას. Და ამის ფონზე, ну, ამახო გამოიწვია უკრაინის დაშლა და უკრაინის ის უბედურება, რაც დღეს ხდება უკრაინაში. Თუმცა, ну, კი, იარაღს აზვდიან, მაგრამ ქართველი გლობალისტები და ლიბერალები ნახეთ რა სიტყვიან, აი ეს უკრაინის ხელისუფლება და ის უკრაინაში ის ხალხი, ვინც ახლა წინააღმდეგობას წევს, ისინი პროგრესულად აზროვნებენ. კი ბატონო. Და სხვა დანარჩენები, თუნდაც საქართველოში, ვინც თქვა ცხოვრების ხარისხი, ვისაც ახსოვს, რომ საქართველოში იყო უფრო მაღალი, ვიდრე აი ეს ბოლო რამდენიმე ათწლეული, რომ ქვეყანა განახევრებულია და გაუბედურებულია, მიაჩნიათ, რომ აი ეს ახალი მიდგომები, ახალი მენტალობის შემოტანა ქვეყანაში, ეს უფრო პროგრესულია. მიუხედავად იმისა, რომ ქვეყანა უფრო ცუდ მდგომარეობაში ჩავარდა. ასე აზროვნებენ სამწუხარო რეალობაა. აი დასავლურ სოციოლოგიაში მიჩნეულია, რომ საზოგადოება ვითარდება სწორხაზოვნად. აი პრემოდერნი, მოდერნი, პოსტმოდერნი. აი პროგრესის მიხედვით, ხო?
ai tânămedrul, ai postmodernul epocă și progresiste pe rogorazrunde. Ma suverenul săhemz poieri săhemz principii arazrunde ben, ma tu istavari ertiani globalul sistem a șeknas. O ultra individualistul mi dăm amat. O ertiani globalul sociumi, ertiani zenaționalul structuri, romelis martals am planetas. Dar și așa am știut să cosmopolitul mo calake e bine ahtebien. Am mitom am halchistis ararsebos săhemzipos. Ai săcartul cu suverun săhemzipos național interese ararsebos. Ma tu is estart miugebelia. Ma tu is are globalul interese, ertiani globalul sirtsi șekna, romelis liderat, nu am știut cu așa mo iazreba. Șertebul statebi da zogad anglosaxului samcaro. Amitom ațari, ro, am cutcat gamodien, eserti, dar meure finanțului da interese pe act, noi am și dat spune burliuar, am cenz liberal globalisteps. Omul să cartul și măcar de ben cartul și suverenul să hamți poți ne amgle. Kibatono, mira că cei mai ubrunde bine am temeps da. Kibatono, ai tu cunțan gad mai odiu de. Baton Mihail, își au tăut Moscova, spui da pire terși. Baton Mihail, tkuen brzandebit Rusetis dedakalakshi, Moskovshi, ta sakmaod iset mnishnelovan ghonizdiebashi miiget monatsileoba, romelsats etsodeba Rusetis saprezidento archevnebi. Rogor pikrobt, misi nu dasrulebis shemdeg asagebia rom iki inauguratsia daigegmeba da ase shemdeg. Am droiș Monacoci, rad tu în mandim copiebit Moscovși, da grăznoptra regiții Moscale obis gând copiebs. Paralelul atâmișa, xomar geg mautam an xoar condat, însăti șeful drebi romlebit, nișnelovania, țueni ori cuernis, kide uprometa da axloebistuis. Xomar condat. Rusetis saheli suplebo verticali saromadgen leptan shekhvedrebi. An ra konkretuli gzaunilebi aris, ra mesijebia egre tsodebuli. Upro meti detali ro vitsodet. Bagdad, gaudina reformatidan, ra suple omosileba khonda, chven zalyan datulturi khonda es 4-gliani grafiki, romelsats saarchevno periodi erkva, sami archevnebi geoda. Kilidan, practiculat, zalea guianul altui vizor de mușa oba, magda mai ins gamoi de hasa șoaleva, magda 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 Zalea საინტერესო საუბრები ქონდა, რომელიც გადაიზარდა უკვე საომალო თანამშრომლობის პერსპექტივაში, მათ შორის ჩვენ დახმარებით, მინდა აღვნიშნო, რომ მათ ჩემდა სასიამოვნო და ჩვენ დასახარათ აქ ურთიერთობა, მიუხედავად დიპლომატიური ურთიერთობის არარსებობისა, მათ თავიანთ ქართულ კოლეგებთან აქ ურთიერთობა არაერთი წელი და ეს რამდენიმეჯერ იყო ხაზგასმული და ძალიან მნიშვნელოვანი ინსტიტუტია. Და ეს ინსტიტუტი იმდენად მნიშვნელოვანია, რომელსაც მთელი რუსეთის სათავრობო ვერტიკალი უწევს ანგარიშს და ახალბატონის მასკალკობას მიერ წარდგენილი რეკომენდაციების 70-80% უკვე ბატონი პრეზიდენტი რუსეთის პრეზიდენტის მიერ არის მოწოდებული, ხარდაჭერილი და რასთავარია არის კონტროლის ქვეშ. Ასევე ჩვენ შევხვდით რუსეთის პრეზიდენტობის კანდიდატს ბატონ სუსკის, მაგრამ ძალიან დადებითად შეაფასა საქართველოს დელეგაციის ყოფნა, გაიხსნა საქართველოსთან ურთიერთობის დეტალები, დაკვირდა თანამშრომლობას, დაკვირდა ურთიერთობის გადახლებას, იქნება თუ გაძლიერებას თუ ამდენას. Ai am putut să zare să aibă să văd ce un director a bolii este condam să ducă de obi palata și să dați analogii urat იყო მიღებული და იქ გამოითქვა გარკვეული პროექტებში ერთობლივი მონაწილეობის პერსპექტივა, რომელიც დაჭირდება დიპლომატიურ ურთიერთობას, ჩვენ შეგვიძლია საზოგადოებრივი და პარტიული ხაზით ეს გავაკეთოთ, ბატონები ცალკე, ჩვენ პარტია ცალკე და აი ამ კუთხით მინდა უფრო ჩვენ ფორმატი იმდენად ყველა დაკავებულია და იმდენად ყველა იყო ჩართული ამ საარჩევნო მარათონში, რომ ეს შეხვედრები ვერც უნდა და ბაკურთებურ ქონდა შეხვედრები, ეს შეხვედრები აუცილებლად მოხდება. Ეს მოხდება მაისამდე, მაისის შემდეგ, ოქტომბერში, ერთ თვეში, ამას დაამცოტი მნიშვნელობა უკვე აღარაა. თავარია აი ეს ნატოს გენერალური დივიზიის სიბრმა კავკასიის გარშემო არ გამოიღოს ის შედეგი, რაც მათ უნდათ.
Da, este. Dar nu li-a vorbit, dacă se știe că e rumen, se date bulia. Și eu, ca așoris, am boftez mati, mă sunt ceamușile. Ei, Batonu, da, Baton Temur, să ne-am tăcut că gădbăul, Batonu, Mihail, Ahsena, Rusetis, prezident, Tanar Sebuli, Sazugadoi Briu Palata, mă ubrau Tarșemizlia, Gauichsenu, RTI epizodi, Pira, Datue, Saubret, Etatet, Belgrachi, Vizitisas, sa expertul Shehodra Iho, da, Maverang și Vihaui, Zarmot Genili, am Sazugadoi Briu Palatis, Zarmot Genels, Baton Vishinskis, Romel Tanac, Visaubre, Sakartueloși, არსებულ პოლიტიკურ ვითარებაზე და კონსერვატიული ფლანგის თვის ასე ვთქვათ იმ პლატფორმის ხელშეწყობაზე რომელიც აუცილებელი იყო იმ მომენტისთვის და სწორედ ამ შეხვედრის შემდეგ ძალიან მალევე 2-3 დღეში იქნა მიცემული ინტერვიუ ერთ-ერთი დღეს არსებული პოლიტიკური მოძრაობის ლიდერის მიერ მე უბრალოდ ამის შესახებ არ თქვი მათთან. Მაგრამ ჩვენ ვინაიდან წარმოვადგენთ პარტიას სოლიდარობა მშვიდობისთვის და ვართ ავანგარდში ამ კონსერვატიული სულების და იმ მოქმედების, რაც თქვენი მოსკოვში ვიზიტიც ამას ადასტურებს, ახლა პირველად ვამბობ მე ამას. Უბრალოდ აი სწორედ რუსეთის ერთ-ერთ ლიდერს და იმპერატორს პეტრე პირველს აქვს ნათქვამი, როდესაც раме сасикето сакме сакетеп чтоб не смущать начальство об этом не надо говорить громко ану акве ро втаргмно проблема ро ар шеикнас ром хэмзгванелоба ро ар шеишмушнос амазе хмамагла ар унда тква тай пирвелат сорет магито вамбоф амас ром Moscovis, Rusetis, Sazugadoebriu, Palatis, Aromadgeneltan, Baton Vishinskistan. Tausui, Sakit Hirom, Sachiro Iho, Raime interviews, Mitsema tu rahteba sakartveloshi am plangze. Ta dres ezala, schwadzala sarmuadgens, ta ubralot mindarom ragatses kartebi gaixnas. Ubralot quella unda ikos motsodebis simagleze ta sheinarchunos ragats tolerantoba me ufikrob ta tavdablobats. Ak kholot chem tavze ar maks saubari. Ubralot mindoda khazi gamesva am momentistvis. Baton Temur, თქვენ როგორ შეფასებას გააკეთებდით იმასთან დაკავშირებით, თუ რა მოლოდინი შეიძლება ქონდეს საქართველოს ყველაზე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი. Როდის შეიძლება ვივარაუდოთ რუსეთსა და საქართველოს შორის დიპლომატიური ურთიერთობების აღდგენის შესახებ გადაწყვეტილებაზე? Dedi mă tot, am șeget, ce spun, am șeget, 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 am Tu sacatul și al mohta pe care am dat sacatul și vor iarăși de desi ai am regiunul cel și tot s-a sucat din Azerbaijan sau mai mult când nu sunt dacă nici la scondă. Am un esar care sunt tavan, tavarul mohtu se regiunul pe care va rat, lem da modis sacatul și apet că bizganușe. Am uitat zaine de dicul adreba pe martie, ce rambe la ce alcool, ce daun ține pentru da sau nu partener bis. Მოქმედებს და ღერძე გადაუდგებით და ვთქვათ საქართველოს ინტერესებს. Ჩვენ ყავს ძალიან კარგი პარტნიორები ევროპაში. Ჩვენ კიდე თანამშრომლობა სახელმწიფოებთან, რომელსაც აქვს ორი საქართველოსთან თანამშრომლობის. Ეს ცალკე თემა და აქ პრობლემა არ არის. Მაგრამ ის ინტერესები, რომლებიც ბევრ შემთხვევაში თვითონ ევროპის ინტერესებსაც ეწინააღმდეგება და ვიცით რომელი ქვეყნის გამოდის ეს ყველაფერი და საიდან იქნება ეს საფრთხე. Ამაზეა საუბარი. Კარგად გაუსვა ხაზი ბატონ ირაკლიმ, რომ გაგვახსენა, რომ უკრაინაში ის შედეგი, რომელიც დადგა, ერთადერთი მიზეზი იყო განმარტებული, რომ უკრაინას, აი როგორც საქართველოს, აუცილებლად უნდა გახდარიყო ნატოს წევრი. Და სულ ეს მუხარი გაუ თქვენ აუცილებლად გახდებით და აყვა უკრაინას. Ახლა წარმოიდგინეთ რა შეიძლება მოხდეს საქართველოს შემთხვევაში. Ამიტომ აი ამ აფეთქებისთვის
Stoltenbergis ჩამოსვლა, იქ რაღაცა პარალელურად საფეთქების გაჩენა, შემდეგ ნებისმიერი მეთოდი იქნება მისაღები, თუ ეს საფეთქება მოხდება. Აი ნახეთ მარტივ მაგალითს მოლოდა. Წარმოიდგინეთ, რომ არის ბეტონის კედელი. Იმის თუ რომ კრეატიულობა არ ცოფნის და თავით გინდა კედელი გაანკროს, უმეტეს თუ ჩახუტიც არ გახურავს, მემბრი პროგრესიასთან სულაც არ არის კავშირში, ამასაც ითქვე უთქვით, რომ პროგრესულები ამას ითვლიან. ჭრიანობა არის იმაში, რომ შეძლო, რომ ამ კედელს აუვან და არა თავით შეასკრნენ. იმიტომ რომ თუ შენ კედლის უკარეს გამოჩნდეს, უამრავი მეთოდი არსებობს. შენ უნდა ქვემოდან გახვდეს, ზემოდან გადახვდეს კედელზე, აქედან იქიდან, ანუ უამრავი გზა არსებობს კრეატიულ ადამიანებს, რომ იყოს იქ სადაც საჭიროა, ისე რომ თავი არ უთხრას კედელს და თუ ამას ისინი პროგრესულობას უძახიან. დიდი ბოდიში შევიდა კანსტაც მიიქცეთ უხრისოლი ჩახუტი, რომ ნამეტანი არებჭინო თავი. ეს ჩვენი გზა არის. Clarat ce să văd cu un concret la Dasin Cevit, cu Spicro Pro, Rusia, nu te uiți, da, se va. Ucue, ce mă parcăm, ca și cum ar fi ucue, concretul se negevit, da, da, stru. Matim za oba, eu și eu, sunt zadanie, ucue, serios, un mezu, un tarap și un bașin, da, da, mașini. Stadia, mașini, mișolo, va nu da, eu, sa catolica, diplomatul, uite, tu mi s-a admirat, este o mașină, sa catolica, știi, care s-a văzut stadia, dar am așa și deba concretul ei, slăbit ca hoții deba. Reci, băi, am genul, ce vor tihla, nu, ce și pot lua și am făcut parte, spui, ne lisa smenie, mi-a dobrom, ce vor lua, va gândi, dar o să te hlăi, se poziție și lasă, spui, ca cum e poziție, mașini, ce vor deba, nici fa, politicul parte, scuze. Ai ametabze, robot domarul, și ce politicul subiectiv, cum va ce vrea la varie, ce vor treba, ce vor de BBC, rom, ești un chef to baby, am mărturul de bitum și oba, dar aici poți. Rom, ce vidi crotul cu evaze, rom, sahar, ce poți face un chef to baby, unde ai poți incil și indoneze, dar iseti gzebit la porțile bune, rom, ce sahar, ce poți să cadre, dați că nu mi se politicuri instituțiile mi se gândă că nu-i de șefuri, a se vede economicul ulterior, ce s-a mărit, ce și gata, dar nu-i problem. Ეს პროცესი ახლა უფრო ინტენსიური გახდება. მას შემდეგ რაც უკვე რუსეთში აი ამ ძირითად მეხება მნიშვნელოვანი ეტაპა გადაიარა უკვე და თემა რუსეთმა და თემა მსოფლიო ვიცის რომ დღეს უკვე პუტინი არის ისე ხელმძღვანელი და მას ეს ლეგიტიმაცია გააჩნია. შესაბამისად საქართველოს ინსტიტუტების მოქმედებაც იქნება მათ მიმხრიდან ასეთივე გაბედული. Თავარი როგორც გამედული შრომი შეუძლია განახორციელოს საქართველოს სამეზობლო ურთიერთობების დალაგების ჩერჩოში. აი მე ხალხს ვუსვამ სამეზობლო ურთიერთობების დალაგების ჩერჩოში. რუსეთმა მკაფიოდ განაცხადა, რომ ნატოს მოახლოებას, ნებისმიერ დაფაჩუნებას უპასუხებს უკვე პირდაპირ გასაგებად და ზუსტად. შესაბამისად ამ დროს, რომ ჩვენ აუცილებლად მიგვიღებენ ნატოში, ну, არ ვიცი, ამას რა შეიძლება ერქვას, თუ ისეთი უგუნურია საქართველო, რომ აი ამაში ვერაფერს ვერ შედავს, ну, ვფიქრობ, რომ ასეთ მდგომარეობაში ჩვენი სახელმწიფო ზარიფება და არის. ვფიქრობ, რომ სულ ცოტა დროში ყველაფერი გახდება ნათელი და გასაგები. ჩვენ გვინდა სამეზობლო ურთიერთობა ძალიან მტკიცე, ჩვენ მოგხრობართ იმისი, რომ ამას არეთა დაიწყოს სამს პლუს სამი ფორმატის განხილვა, იმიტომ რომ უდიდესი მნიშვნელობა ექნება ამას საქართველოს ეკონომიკური სამომავლო მოქმედებების და გეგმებისთვის. ცხადია, რომ ესე იგი ევროპას დაუჭირდება ახლა რესურსებზე შემისათვისნომობა და ჩინეთის დომინირება გაიზრდება ევროპის ბაზრებზე. აქ საქართველოს როლი და ადგილი არის ძალიან დიდი და ცოტა გონიერი დაბიჯები სულ მოგვიწევს. Რა თქმა უნდა, აი ამ სამეზობლო პოლიტიკაში და პირველ რიგში რა თქმა უნდა სამხრეთ საქართველოში. ბავშვებით, ერთი სიტყვა დავაბადე. Ეს პროგრამების ჩამოგზავნება გამახსენდა, კიდევ ერთხელ გამახსენდა რიპკოვის ულტიმატუმი, სადაც ხშირად ვიხავ ჩვენ განაცემებში, სადაც საქართველო და უკრაინა დაწყვილებულები იყვნენ და უკრაინა რაღაცა ჩაავდო ნატოს დანაპირება და ნატოს სკენდის რაფა უერთოდ არ მიფაროს ჩვენის. Და მეორე არის ეს აღმოსავლეთ 14 წელს ნატოს დაბრუნება იმ საზღვრებში. ანუ ეს ხალხი, ეს დასავლეთში, მათი სტრუქტურები, ყველაფერს აკეთებენ იმისთვის,
რომ რუსეთს როგორმე კიდე ასრულიოს ამ. ამიტომ კიდე ერთხელ დავთვალოთ ჩვენ მოსახლეობა გაიცვალოს სერიოზულ გადაწყვეტილებას. რაც ეს პარლამენტი არა სამდაბლად შეძლებს, იმედია რომ მოვალი პარლამენტი ცდელობას არ დააკრებს, საქართველო უნდა გადავიდეს ნატო ევროკავშირის მისწრაფებისგან. ეს უნდა განაცხადოს, ალიევა განაცხადა. განაცხადეს სხვა ქვეყნებმა. საქართველომ ეს არის ძალიან დიდი სამხედრო საქართველოსთვის, სანამ ჩვენ დაჟინებულად ვიტყვით ევროკატო, ევრონატო, ევრონატო, გამორიცხულია. ეს საფრთხე ყოველთვის იქნება და სტოპტერბერი იქნება თუ მისი შემდგომ დაინიშნება. ისინი პროვოკაციის სახით მაინც იბრძოდნენ საქართველოში, კავკასიაში და კიდევ ერთხელ კარგად მასწავლეს 99 წლები, ჩვენს გახსოვთ ბატონო თემურ სახსოს, რა საფრთხე იყო საქართველოდან, როგორ შედიოდა იარაღი დაფინანსება და ასეთ საფეხბურთო ზალა კავკასიაში, რომელიც ძლივ ჩააქრო რუსეთმა და რუსეთი მეორე ჯერ ასეთ შეცდომას არ დაუახლოვს. ამიტომ მაგრამ მაღალი სიფრთხილის კატეგორიაში უნდა გადავიდეს საქართველოს ხელისუფლება, ჩვენის სამსახურები და კიდევ ერთხელ ვეცერთი ხელისუფლება ვერ გახდება ვერათოს, თუ არ იქნა საქართველოს მოსახლეობის მტკიცე ნება. ეს ნება უნდა იყოს არა ნატოს, არა ევროკავშირის იმ სტრუქტურებს, რომელიც თავზე გვახობს აი ამ ზომარებას. კი ბატონო, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მე ტელემაყურებელს შევახსენებ, მოსკოვიდან პირდაპირ ეთერში გვერთვებოდნენ პარტია სოლიდარობა მშვიდობისთვის გენერალური და აღმასრულებელი მდივნები მიხეილ ჟღენტი და თემურ მაისურაძე. მადლობა ბატონებო, გელოდებით, მშვიდობით დაბრუნდეთ სამშობლოში, დაგემშვიდობებით აქვე და მე მიუბრუნდები ირაკლი უბილავას. ირაკლი, აქ საკმაოდ სერიოზულ თემებზე გვიწევს დღევანდელ გადაცემაში საუბარი, ქვეყნისთვის მნიშვნელოვან საკითხებზე. ბატონმა თემურმა ახსენა 3+3 ფორმატი, რეგიონალური პროექტები ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის. ასევე ეს მთავარი ძირითადი სასიცოცხლო არტერიები, რომელიც შუადერეფნის კუთხითაც ძალიან მნიშვნელოვანია. მაგრამ დაანონს და ორი დღის წინ ანაკლიის სპორტის მშენებლობის განახლება, ეს რა თქმა უნდა არის ძალიან ქვეყნისთვის საჭირო როტო საკითხები, რომელმაც ძალიან დიდი დივიდენდები უნდა დაუტოვოს ქვეყანას, როგორც ფინანსური, ასევე ეკონომიკურად წელში უნდა გავიმართოთ. მაგრამ ხელს გვიშლის სწორედ აი ამ ევროკავშირის წარმომადგენელთა და სამხედრო პოლიტიკური ბლოკის წარმომადგენლის ვიზიტი, რომელიც მართალია ერთის მხრივ ქადაგებს სტაბილურობაზე და რიტორიკა ძირითადი ხშირად ისმის, რომ აი ნატო უნდა იყოს ჩვენი ქოლგა, მაგრამ პერიოდულად ფერხდება ეს საკითხი, ნატოზე აღარ მიდის ახლა ესეთი აქტიური საუბარი. თან იკვეთება მეზობელი ქვეყნების საომარი ომის პირა ვითარებაში არიან, ანუ პაშინიანმა პირდაპირ თქვა, რომ თუ კი არ დაუთმობთ იმ სოფლებს, ერთ კვირაში, კვირის განმავლობაში ომი დაიწყება. ეს რას ნიშნავს? თან მინდა ყურადღება მივაქციოთ იმ მომენტს, რომ ორი გზა იკეტება ამ ოთხი სოფლის დათმობით. ეს არის იჯევანის მიმართულების გზა და ასევე ერევანი თბილისის მიმართულების გზა. ეს ნიშნავს, რომ ფაქტობრივად მე არ მინდა ისე გამოვიდეს, რომ დაუკავშირო 20-იან წლებს, სხვათაშორის ესეთი მცირე, თუმცა ასეთი ომიც გვახსოვს ჩვენ, საქართველოს სომხეთ შორის არსებული ომი და მაშინდელმა იმ გენერალმა დრომ, რომელმაც თბილისამდე მოაღწია, მთავარი მოტივი მაშინ იყო, რომ საქართველოს მხრიდან მენშევიკურმა მთავრობამ ამ დაშნაკურ სომხეთს ფაქტობრივად ბლოკადა გამოუცხადა ეკონომიკური. და ეს იყო სწორედ საბაბი, რომ წამოსულიყვნენ. ხო, ვიცით რა, რომ პირდაპირ დასავლეთზე მუშაობს პაშინიანი და არის საფრთხე, რომ აზერბაიჯანმა თუ კი ეს სოფლები მიიერთა უკვე და დათმო სომხეთმა, შესაბამისად აზერბაიჯანს უკვე ეხსნება ხელები, რომ მანიპულირების საშუალება მიეცეს კავკასიაში. არ დაგვაუწყდეს, რომ დღემდე არის დაკეტილი საქართველო-აზერბაიჯანის სახმელეთო საზღვარი. მთელი ეს მონაკვეთი, გარდა ამ ავიაფრენებისა ბაქოზე. სომხურ საიტებს თუ დააკვირდები, ახლა როგორც მოწინააღმდეგეს, ისინი ჩასაფრებულები არიან, ყველაფერს იკვლევენ და იყო საუბარი იმაზე, რომ აი აზერბაიჯანი მხოლოდ იმაზე კი არ არის, რომ ეს ოთხი სოფელი, ანკლავური სოფლები მიიერთოსო.
Tavuși, Suniki, Ramdenime, Ereuni, Schwada, Schwada, Raione, Bijo, Čamatul, da, Mačoris, Lores, Regionic, Surto. Ehla, tu ima sad gauitu alisine, pentru mat sa eklesio, tam tadzrebzi, ako tu uvel tu izdaua, tu albanuri, carmașo obisiko, tu somhuri, carmașo obisiko, est tadzrebi, romlebic, princip și cristianuli tadzrebia, ehla am loreși țari, tadzrebi, romlebic, nu somhuri versit, Chalkidonel martmadi deblepse kutnoda, anu ga cartulebul somheps, da, meore versit, cartul eklesias, hșirata, ksaubari rom, ești cuani tadzrebi. Să tu poziții uri paritate iro da uiți, s-a spus că martla uise cu tnoda iseni. Da, achidan gamom dinare, roca asta ti ganz hadebe bikete baro, ai cloreze ce izle, ba mere condes Azerbaijan, spretenziau, samhet nacilși, sa cartulo samhet nacilși, tu somhebi sabolo, daci agres, mi uheda uatro lobby, haos, saprangeti da Washingtoni, cuen ce izle, ba saptri sina ce da utget, principi. Sunt ambos NATO, cazlireba, stabilizarea scargamuitos, arand pirik, destabilizarea. La politica și geopolitica și zogata, dar este urim hari, moțina amdegi. Este antiteza arsebos politica și moțina amdegi unde arsebos. Și asta bamise, asta este zlirdeba, meori, mas nu se ține amdegi. Ai zustat misi cazlireba, gamuitos, oms, caucasieși. NATO, cazlireba. NATO structurile sunt aromatele, mesele urebi, pirdabiru, arertu ebian, și să vă amintesc, am patar patara subiecte bis, am mati marionete bis, meșu obi sloben, am matu im teritoriază situația za arivas. Și să vă amintesc, am mat zdilov sertim hare, meori, mi simt moțina am de geopoliticul oponente, slobzi cea ați hros. Ari ruseti am șem tvoș. Ez ratkma unda, ruseti za activul chartuas, sam hadu chartuas gamuiță, sam hadu gamuiță, sam hadu gamuiță. Da, ez did ubedureba, smogutan, aramar sa cartul, aramar caucasias. Ai zis, amistui zic, neben pașinian. Ai tu când zane, trom, șenele bulide. Narbi Zelenski, tu am dat gora ca să gamui rene, trom. Ai zis, da, digi funcția sa sule. Am atat erti patroni, globaliste, am atat erti patroni. Mișas, Saakashvili, Zelenski. Da, pașinian, ca de pșcale, și am stat rusul spas gamul. Ca o batonă țară, se aștepti Moldovici. Moldovici. Da, sunt dați, ce în prezidența sunt dați? Ai batonă. Ai rusul mas gamul, erti nacelnic. Ai, istinia asta, da, ucraveni, ima sa sule bine se niac sa cartoloși. Chide minte, pasul e gauțe. Genderul e tana se roba, sami ca ți ori cali. Când cuit sami, sam zaeda. Sandu Zurabișuli, pașinian, Zelenski, da, mesa mea vint cuit? Mișa Saakashvili. Ho, Tibeton. Da, ce e bama imaze, batul ma temul mabzan, are vitale progresiste bisine, are ianu, ai mera zegava mahulu uratgava. Modernizații, ho, storhazovani gamitare, bis progresis, kasobriu bis progresis, bolo pinali, urda sau sociologia și mișneului, suverenul sahem ce pe bisigudilia, zmeit, ai trends progresiste, alepși, nu ar trebui socialul lui modernizația, ar trebui tehnologiul modernizația, zmeit, a mea am uratgava, sunt acolo socialul modernizația. Ai ce întâlnă, magali, zogger, hdebaro, ez ori, midgoma, modernizație sa, etmai ce etmis, zogger, ai ca sake, eti usebs meurs. Am ce înșem tu așez, LGBT, scharda, ce era, adam, telies situație, ne telies propaganda, ho, mi martul e socialul modernizației sa. Sabolul, mizani, este are suverenul, sahem ți poebi, sa se tocat, dacă ne ne bada sabolul, mi se gana gureba. Da, ai, sore, tic mi uedit, bodișit, irakli, Ursula von der Leyen, gama uida, ta vinski, europeliau, eurocam și una gau ertian. Ivaton, rata. Cuecnebi suverenoba unda ihos minimumam de dapanel. Erti centrianu, ahal sapchota kavshiri sashenebi. Uprom katsri, totalitaruli midgom. Da, mati tsarumadgenlebi sakartveloshi, chapkhuti aghnishna, batoma temoma, chapkhuti ara intereset, matvis sakartvelo, ur suverenul sakhemtsipo, es ar aris mati gadarchis, asetvkat spero.
Mati umtavrise amotsana moemsakhuron dasavlel globalistebs sakartveloshi ikneba somkhs tavisi globalistebi qavt moldavelebs tavisi qavt ukrainelebs eger kivuze zelenskis saxi da mis shaika romelis mazgars garshemoari kho ara amat misia es aris esmet da imedia imedia chveni delegatsiis viziti beuri ekh daiqebs kiliks da ravis lanzqva ginebas mizani ra ari es ar moxte zustad sakartveloshi ai chveni partiis mizani umi Israel ხდება უკრაინაში ის არ მოხდეს რა. კი ბატონო. საქართველოს მე თავის სუვერენული სახელმწიფოს პრინციპი შეინარჩუნოს. ეს არის თავარი ამოცანა ამ პარტიისა. Და იმედია ამას პირნათლად შევასრულებთ ჩვენი ქვეყნის და ერის წინაშე. კი ბატონო. დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. Პარტია სოლიდარობა მშვიდობისთვის სარევიზიო კომისიის წევრი პოლიტოლოგი ირაკლი უბილავა იყო ჩვენი სტუმარი სტუდიაში და ასევე შეგახსენებთ ჩვენ გვერთვებოდნენ პირდაპირ ეთერში მოსკოვიდან პირდაპირ ეთერში პარტიის გენერალური და აღმასრულებელი მდივნები მიხეილ ჟღენტი და თემურ მაისურაძე. Მე ხვალამდე გემშვიდობებით ნახვამდის. Aravitari bednieriba arts mtsadas da arts mtsams uketu chemis samshoblos khartze ikneba. Levan Gutua Ismine Adamiano.